საღამო მშვიდობისა დღეს ორშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ ეთერშია გადაცემა არჩევნები 2017. წინა საარჩევნო დაპირებების ვრცელი ჩამონათვალი და გეგმები უკეთესი ცხოვრებისთვის. ვინ რას პირდება ამ მომრჩეველს და რისი იმედი აქვს ხალხს? რამდენად ინფორმირებულია მოსახლეობა და იცნობენ თუ არა საკუთარი ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატებს? როგორ აპირებენ თავად ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატები ოლქებში არსებული ამ დრომდე გადაუჭრელი საკითხების მოგვარებას და საარჩევნო პროგრამის მიხედვით როგორ ესახებათ ამ პრობლემების გადაჭრის გზები. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების მიერ წარდგენილი მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატები ამ მომრჩევლის პირისპირ. თქვენ თავად უნდა გადაწყვიტოთ, ვინ უნდა იზრუნოს და ვინ უნდა დაიცვას თქვენი უფლებები რუსთავის საკრებულოში. ამ სტუდიაში მათთვის თანაბარი დრო და თანაბარი პირობებია. ეს გადაცემა არჩევნები 2017-ია, მე ნინა კაპანაძე ვარ. ერთი რეგიონი, 6 მუნიციპალიტეტი, 1 თვითმმართველი ქალაქი. 21 ოქტომბერი დღე, როდესაც მოსახლეობა ახალ თვითმმართველობას ირჩევს. პოლიტიკოსები, რომლებიც ამ შენობის პირველი პირის სტატუსისთვის იბრძოლებენ. მაჟორიტარობის კანდიდატები, რომლებიც სულ მალე ამ ცარიელ სკამებს შეავსებენ. მერობის ყველა კანდიდატი, მაჟორიტარობის ყველა მსურველი. კითხვები, რომელიც სწორი არჩევანის გაკეთებაში გვეხმარება. კვირაში 3ჯერ, ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 21 საათსა და 30 წუთზე. დებატები ნინა კაპანაძესთან ერთად. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს. ქართული ოცნება ამირან ჯანჯღავა, ევროპული საქართველო ამირან მიქაძე, პატრიოტთა ალიანსი ვალერი გოგრიჭიანი და საარჩევნო ბლოკი სახალხო ხალხის ერთსულოვნება ვახტანგ ზარქუა. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ინფორმაციისთვის ვიტყვი, რომ ჩვენ დავუკავშირდით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატს კახაც ერცვაძეს, თუმცა მან გადაცემაში მოსვლა ვერ შეძლო. სანამ კონკრეტულად პრობლემების განხილვას დავიწყებდეთ, მანამდე უნდა ვნახოთ თქვენი ბიოგრაფიები, შემდეგ უკვე თვითონ თქვენგანს ექნება განსაზღვრული დრო და ეს დრო არის 2 წუთი იმისთვის, რომ წარუდგინოთ თქვენი თავი და ასევე ინფორმაცია თუ რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი ამ მომრჩევლებმა. დავიწყოთ ქართული ოცნების, თუმცა მანამდე უბრალოდ ჯერ ვნახოთ ბიოგრაფიები, დავიწყოთ ქართული ოცნება ამირან ჯანჯღავის ბიოგრაფია და შემდეგ უკვე კანდიდატს მოусმენთ. ამირან ჯანჯღავა ქართული ოცნების რუსთავის მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი. დაბადების წელი 1998 წლის 5 აგვისტო ქალაქის ზუგდიდი. განათლება 2006 წელს დაამთავრა ქალაქ რუსთავის მე-15 საჯარო სკოლა. 2015 წელს დაამთავრა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. მიენიჭა სამართალმცოდნეობის ბაკალავრის ხარისხი. 2017 წელს დაამთავრა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტი. გამოყენებითი უცხო ენები და საერთაშორისო მოლაპარაკებების ეკონომიკა. ძირითადი ენა ესპანური. მიენიჭა მაგისტრის აკადემიური ხარისხი. 2015 წელს რუსთავის ახალგაზრდა ხელოვანთა ასოციაციის დამფუძნებელი და დირექტორი გახდა. 2016-2017 წლებში მუშაობდა ქალაქ რუსთავის 30-ე საარჩევნო ოლქის საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროში. არის პოეტი. 2016 წელს ილია ჭავჭავაძის გაზეთ ივერიის სახელობის ლიტერატურული კონკურსის გამარჯვებული გახდა ნომინაციაში წლის ახალგაზრდა პოეტი. 2016 წლიდან მწერალთა და შემოქმედთა კავშირის წევრი. არის საქართველოს სამგზის ჩემპიონი კრივში 2005, 2006 და 2007 წლებში. ჰყავს 8 წლის შვილი. ბატონ ამირან, თქვენი დრო 2 წუთი მიმართეთ ამ მომრჩევლებს. საღამო მშვიდობისა, მივესალმები რუსთაველებს, მივესალმები ჩემს ოპონენტებს, პირველ რიგში ჩემს დროს დავუთმობ ჩემი სიმპათიების ცალსახად და ღია დაფიქსირებას რუსთავთან მიმართებაში. ბოლო პერიოდში სამწუხაროდ ძალიან ტენდენციური და მოდერნისტული გახდა პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან რუსთავზე ნეგატიურ კონტექსტში საუბარი და ქალაქის პრესტიჟის დაქვეითება და გთხოვთ, მოგიწოდებთ ყველას უმორჩილესად, რომ არ დაგავიწყოთ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ქალაქში, ჩვენს რუსთავში, რომელიც თამამად და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ არის ერთ-ერთი პროგრესული, პერსპექტიული და ძალიან კომფორტული ქალაქი. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს პროგრამულ ხედვას, პირველ რიგში დავიწყებდი იმით, რომ ჩვენ აქცენტებს გავაკეთებთ ეტაპობრივად გაზრდილ სამუშაო ადგილებზე, განახლებული სოციალური პროგრამები, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება აბსოლუტურად ყველა ბავშვს, დასაკანონებელი საცხოვრებელი ფართების პრობლემები ერთხელ და სამუდამოდ იქნება ეფექტურად აღმოფხვრილი, მჭიდრო და ეფექტური მუდმივი კომუნიკაცია მოსახლეობასთან, საჭირო ინფრასტრუქტურა სპორტის ყველა სახეობას, კომფორტული მუნიციპალური ტრანსპორტი, აქტიური კულტურული
კულტურა, სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ეფექტური ხელშეწყობა, ზრუნვა თაობებზე, სტუდენტური ტარიფის საკითხი ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტული იქნება. რამდენიმე აი ამ პროგრამულ ნაწილს ჩავშლი კონკრეტულად მოსახლეობასთან მჭიდრო და ეფექტური კომუნიკაცია მოხერხდება იმ პირობებში, რომ 2018 წლისთვის ჩვენ უკვე გვექნება 2 ახალი მუნიციპალიტეტი, ამავდროულად გააქტიურდება front office-ის ასე ვთქვათ ინსტიტუტი, რაც მოსახლეობას ხელს მიცემს ეფექტური კომუნიკაცია აწარმოოს ადმინისტრაციულ სხვადასხვა ორგანოებთან. აქვე ვიტყვი დასაქმების ნაწილში ჩვენ მაქსიმალურად პროფესიული გადამზადების შედეგად შევქმნით ერთგვარ ბაზას და გვეყოლება კვალიფიციური კადრები, რომელსაც ინვესტორს ადგილობრივ დონეზე შევთავაზებთ. ტენდერშიც იქნება ჩვენი ადგილობრივი რუსთაველი მუშახელის ჩართულობის ერთ-ერთი ხაზგასმა. რაც შეეხება ყველაზე აქტუალურ და მწვავე პრობლემას, რაზეც ხშირად აპელირებს მოსახლეობა, ბაგაბაღების საკითხი, მე კიდევ ერთხელ მინდა ბატონ ამირან, თქვენ რა მოიწურა, უნდა მოგვიანებით დაუბრუნდებით ჩვენ ამ თემებს. ევროპული საქართველო ამირან მიქაძე, ვნახოთ ბიოგრაფია. ამირან მიქაძე ევროპული საქართველოს მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი. დაბადების თარიღი 1976 წლის 9 მარტი. განათლება დაამთავრა რუსთავის მე-6 საჯარო სკოლა. იონე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი ეკონომიკის ფაკულტეტი. სამუშაო გამოცდილება 1993-2001 წლებში მუშაობდა გარდაბანში თბო ელექტროსადგურ გრესში. 2006-2013 წლებში ლტოლთა და განსახლების სამინისტროში მთავარ სპეციალისტად. ამირან, თქვენ გაქვთ 2 წუთი, მიმართეთ ამ მრჩეველს და გააცანით თქვენი წინასაარჩევნო პროგრამა. პირველ რიგში მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მივესალმებით ჩვენს თანამოქალაქეებს. ჩემი ზედმიწევნით გავაცანით ქალაქ რუსთავში პრობლემებს და უმთავრესი პრობლემა არის სოციალური საკითხი. ჩვენ გავამართებთ ჩვენ სახელს და რუსთავს ვაქცევთ ევროპულ ქალაქად. ამასთან ერთად მინდა მიმართო ჩემს ამომრჩევლებს. მე დაიბადე და გავიზარდე ქალაქ რუსთავში. უკვე 42 წელია ამ ქალაქის მაცხოვრებელი ვარ და ძალიან კარგად ვიცნობ ქალაქის პრობლემებს. ჩემი საკრებულოს შესვლის შემთხვევაში ვეცდები რუსთაველების იმედი გავამართლო და მათი ინტერესები ღირსეულად დავიცვა. ეს ყველა საარჩევნო დაპირება წინასწარ დაპირება არის. ეს ყველაფერი დაპირება არის. ბატონ ამირან, ნერვიულობთ. ამაძურად დიდი მადლობა, არავშავს ნონერვიულობთ, გასაგებია. პატრიოტთა ალიანსი ვალერი გოგრიჭანის ბიოგრაფია ვნახოთ და შემდეგ უკვე კანდიდატს ექნება 2 წუთი იმისთვის, რომ მოусმინოთ. ვალერიან გოგრიჭიანი პატრიოტთა ალიანსის რუსთავის მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი. დაბადების თარიღი 1987 წლის 2 აპრილი, ქალაქი თბილისი. განათლება 2004 წელს დაამთავრა ქალაქ რუსთავის მე-15 საჯარო სკოლა. 2008 წელს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ფაკულტეტის სატრანსპორტო მიმართულებით. შრომითი საქმიანობა ქალაქის სამარშრუტო ტაქსი. 2009 წლიდან იმყოფება ქორწინებაში, ყავს მეუღლე და 2 შვილი. ბატონ ვალერი, თქვენ შეგახსენებთ, რომ 2 წუთი გაქვთ. მივესალმები პირველ რიგში ჩემს ოპონენტებს, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩვენი სლოგანია ჩვენი პარტიის მოდივართ ხალხისთვის ჩვენ, რათა ეს გაჭირებული ხალხი რაღაცნაირად გამოვიყვანოთ ამ მდგომარეობიდან. ჩვენი პარტიის მიზანი არის მე მივესალმები კიდევ და კიდევ მერველებს, მეშვიდელებს, რომლებიც უმუშევრობა პირველ რიგში და ის სოციალური გაჭირვება, რაც ჩვენი ქალაქი განიცდის. ჩვენი პარტია ეცდება, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი გამოასწოროს და სრულყოფაში მოიყვანოს ეს რიგში ეს ყველაფერი. ანა ესე არის ჩვენი ისრაგვი. ბატონო, საარჩევნო ბლოკი სახალხო ხალხის ერთსულოვნება ვახტანგ ზარქუას ბიოგრაფიული მონაცემები ვნახოთ. ვახტანგ ზარქუას საარჩევნო ბლოკ 38 სახალხო ხალხის ერთსულოვნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი რუსთავის ჟიული შარტავას სახელობის მე-10 ერთმანდატიანი მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში. დაბადების თარიღი 1971 წლის 14 აპრილი. განათლება 1978-78 წლებში წარჩინებით დაამთავრა რუსთავის მე-10 საშუალო სკოლა. 1918-1983 წლებში წარმატებით დაამთავრა საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ჰიდროტექნიკისა და სანტექნიკის ფაკულტეტი და მიენიჭა ინჟინერ ჰიდროტექნიკოსის კვალიფიკაცია.
1991-1995 წლებში წარმატებით დაამთავრა საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის საზოგადოებრივ პროფესიათა ფაკულტეტი და მიენიჭა ჟურნალისტის კვალიფიკაცია. 1998-1999 წლებში წარმატებით დაამთავრა მოსკოვის ლომონოსოვის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სპეციალური კურსი ეკოლოგიასა და ბუნებრივი რესურსების ეფექტურად გამოყენებაში და მიენიჭა ეკოლოგ-ექსპერტის კვალიფიკაცია. კვალიფიკაციის ამაღლებას სხვადასხვა დროს მიღებული აქვს მრავალი საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციის სერტიფიკატი ორგანიზაციული და ფინანსური მართვის, გარემოს დაცვის პროექტებისა და პროგრამების მონიტორინგისა და შეფასების სფეროში. ამჟამინდელი პროფესია ენერგეტიკული და გარემოს დაცვითი პოლიტიკის ანალიტიკოსი, ინჟინერ-ენერგეტიკოსი, ეკოლოგ-ექსპერტი, პროექტების მონიტორინგისა და შეფასების ლექტორი. სამუშაო გამოცდილება 1993-96 წლებში სამშენებლო უბნის ცვლის უფროსი, ენგურჰესისა და ჰუდონ-ხესის მშენებლობებზე. 1996-1996 წლებში საპროექტო საძიებო ინსტიტუტ, თბილჰიდროპროექტის ინჟინერი, წამყვანი ინჟინერი. 1999-95 წლებში საქართველოს მწვანეთა მოძრაობის ენერგეტიკული ჯგუფის ხელმძღვანელი. 1990-1998 წლებში საქართველოს მწვანეთა მოძრაობის სამეცნიერო საექსპერტო ცენტრის ხელმძღვანელი და მისი სამართალმემკვიდრე შეპესე ეკოექსპერტის დირექტორი. 1999-2000 წლებში გაეროს განვითარების პროგრამით დაფინანსებული ანტიკორუფციული კვლევითი ცენტრის ენერგეტიკული ქვეჯგუფის ხელმძღვანელი. 2004-2008 წლებში ელექტროენერგიის მწარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარე. 1995-2017 წლებში IP ენერგოეფექტურობის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. 2016-2017 წლებში ჯიპაში დაბალი და საშუალო რანგის სახელმწიფო მოხელეებისთვის განკუთვნილი შედეგებზე ორიენტირებული პროექტებისა და პროგრამების მონიტორინგისა და შეფასების კურსების ლექტორი. განხორციელებული პროექტები და პროგრამები განხორციელებული აქვს 25-ზე მეტი სოციალური, გარემოს დაცვითი, მცირე მეწარმეთა უფლებადაცვითი და მდგრადი განვითარების კვლევითი საინფორმაციო, საკონსულტაციო, სასწავლო და სადემონსტრაციო ხასიათის პროექტი და სამუშაო, პუბლიკაციები და სამეცნიერო ნაშრომები. არის მრავალი პუბლიკაციისა და სტატიის, აგრეთვე რამდენიმე სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ენერგეტიკული და გარემოს დაცვითი პოლიტიკისა და რეგულირების, ასევე ბუნებრივი რესურსების ეფექტურად გამოყენების სფეროში. ოჯახური მდგომარეობა დასაოჯახებელი. ბატონ ვახტანგ, საკმაოდ ვრცელი ბიოგრაფია გაქვთ, მიმართეთ ამ მრჩევლს თქვენი დრო 2 წუთი. 38 სახალხო ხალხის ერთსულოვნების უპარტიო კანდიდატი გახლავართ. ჩვენი ბლოკის, საარჩევნო ბლოკის და პირადად ჩემი პროგრამა ითვალისწინებს იმას, რომ რუსთავის ბიუჯეტი გაიწეროს პროგრამების მიხედვით და არ დარჩეს არც ერთი ზოგადი და ბუნდოვანი პუნქტი, რომლის დაუსაბუთებელი გამოყენებაც ხდებოდა და ხდება დღემდე ჩვენს ქალაქში ადმინისტრაციის მიერ. გადაიხედება საბიუჯეტო სახსრების განკარგვის ადგილობრივი რეგულაციები სრული გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით. რასაკვირველია, ტიპიურია დღეს ქალაქში, განსაკუთრებით აი ახალ რუსთავში მიკრორაიონების პრობლემები, ეს არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კანალიზაციის, სასმელი წყლის, ეზოების კეთილმოწყობის, განათების სისტემის და ასე შემდეგ. აი ყველა ამ პრობლემას, რომელიც წავე დაწუხებს ჩვენს მოსახლეობას, აუცილებლად გადავწყვეტ მათთან ერთად და არა მხოლოდ ჩაკეტილ დარბაზებსა და სივრცეებში. ჩემი პირადად ასეთი ინიციატივა არის, რომ არავინ არ საუბრობს ამაზე, გათბობისა და გათბობის პრობლემებზე, ენერგიის მოხმარების პრობლემებზე. დღეს ეს საკითხები გადაუწყვეტავია, ზოგი შეშით ათბობს, ზოგი ელექტროენერგიით, ზოგი იყენებს ინდივიდუალურ გამათბობლებს და ასე შემდეგ. სრული ქაოსია ამ სფეროში. ჩვენ გავაკეთებთ სადემონსტრაციო პროექტს, ერთ-ერთ მიკრორაიონში შევარჩევთ კორპუსებს, თავისი ეზოთი და იქ შევასრულებ დათბუნების და მაღალი ტექნოლოგიებით აღჭურვის პროექტს, რომლის შედეგებსაც გამოვიყენებ დანარჩენი მიკრორაიონების. თქვენ დრო ამოიწურა ჩვენ აუცილებლად კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაუბრუნდებით ამ საკითხებს. ბატონებო, თქვენ ხართ მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატები. რამდენად კარგად იცნობთ ამ ოლქში მცხოვრები მოსახლეობის პრობლემებს? თქვენგან მინდა მოვისმინო იმ საკითხების ჩამონათვალი და პრობლემების, რომელიც აწუხებთ მე-7 და მე-8 მიკრორაიონის მცხოვრებლებს. დეტალურად რომ მითხრათ, რა საკითხებია, დავიწყოთ ბატონო ვალერი თქვენგან. მე მაგუბანში გავიზარდე, თბილისში დავიბადე, მაგრამ იქიდან გავიზარდე მე-8 მიკროში, ვიცნობ იქ დავამთავრე სკოლა, ვიცნობ ყველა ადამიანს თითქმის, ყველასთან მეგობრობ, კარგი ურთიერთობა მაქვს. ჩვენი მთავარი პრობლემა არის, ბაღი არა გვაქვს მე-8 მიკრორაიონს.
არის უპატრონოთა თავშესაფარი გახსნილი იმ ბაღში და არც ერთი ხელისუფლების იყვნენ ნაციონალებიც, იყვნენ რეალურად არსებობს შენობა იმისთვის, რომ საბავშვო ბაღი უნდა იყოს განთავსებული, თუმცა არსებობს შენობა და იქ არის განთავსებული ეს უპატრონოთა თავშესაფარი და იმას უნდა გაკეთება უნდა იმას, რომ ეს ამდენი ბავშვია, ამდენი მოსახლეობა ცხოვრობს, ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბანი არის მერვე მიკრორაიონი და არ აქვს ბაღი. და ეს ბავშვები სხვადასხვა მიკრორაიონებში რეგისტრირდებიან და იქ დაყავთ მშობლებს. 21 მიკრორაიონში დამყავს ბაღში. ასევე ის რა ქვია, სანიაღვრე წყლები, რომელიც ყველაზე მძიმედ აწუხებს მერვეს და მეშვიდეს, ყოველ წვიმის დროს ტბა დგას ეზოში, გადმოტანილი აქვს ეს ნალექიც მიწის და ანუ ეზოებიც იტბორება. ეზოებიც იტბორება, რა თქმა უნდა. სადარბაზოები, ბავშვთა მოედნები, არაფერი არ არის. თქვენ ჩამოთვალეთ ეს პრობლემები, შემდეგ გავშალოთ უკვე თემები, ანუ გასაგებია ეზოების პრობლემა არის, საბავშვო ბაღის პრობლემა, კიდევ რა საკითხებზე არის სადარბაზოები მოუწესრიგებელია, უმუშევრობა არის, ბევრი საკითხებია. ბატონ ვახტანგ, თქვენ ანუ რა პრობლემები აქვთ მეშვიდე და მერვე მიკრორაიონის მცხოვრებლებს? როგორც აღნიშნე, ტიპიურია ეს პრობლემები, აღარ გავიმეორებ, აბსოლუტურად ყველა პრობლემა, რაც ჩამოთვალა ჩემმა ოპონენტმა, იგივე პრობლემები გვაქვს მეშვიდე, მერვე და მეშვიდე ა მიკრორაიონებში და ყველაზე მწვავედ დგას მაინც გათბობა ვენტილაციის საკითხი, იმიტომ რომ ეს საკითხი დათბუნების საკითხი, შენობების დათბუნების და გათბობა ვენტილაციის საკითხი. როგორ უნდა მოხერხდეს შენობების დათბუნება? ოდნავ მოგვიანებით ჩვენ ხალხის გამოკითხვა ჩავატარეთ და ვიდეო უნდა ვნახოთ, თუმცა მანამდე მინდა ვკითხო ბატონ ამირან, თქვენ რა პრობლემები აქვთ ამ ადამიანებს, თუ შეიძლება? ოდნავ მოგვიანებით ეხლა დეტალურად ჩამოდიახ დაასახელოთ და შემდეგ გავშალოთ. ამ არსებულ ყოფით პრობლემებს, მე ამ ყოფითი პრობლემების თანაზე არ ვარ და გამოწვევით, რამდენადაც მე რომ მიკრორაიონის 7 ნომერში ვარ გაზრდილი და ის ყოველდღიურობა ჩემთვის ძალიან ახლოა, რამდენადაც მე ამ სამოქმედო ტერიტორიაზე და ზოგადად რუსთავს ჩემი მზრუნველობა არასდროს არ ვრცელდებოდა მხოლოდ კონკრეტულ რაღაც ბატონო ამირან, აქ ჩამოთვლილ პრობლემებს რას დაამატებით და ვეთანხმები, რომ გამოწვევა დღის წესრიგში დგას ბაღთან მიმართებაში და ჩვენ ამის კონკრეტული ეფექტური გადაჭრის გეგმა გაგვეჩინა და ამას მოგვიანებით გაგაცნობთ. ის რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ განხორციელებულა სამწუხაროდ არ მიწყინოთ და ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ციფრები მაქვს 365,970 დაიხარჯა 2017 და ერთ თვით ბოდიში კორპუსმა 37943 ლარი დახარჯა 2017 წლის მონაცემებით რკინისკარის სენსორების სადარბაზოების მოწესრიგებაში. კარი, რომელიც არ გახლავთ პრიორიტეტი სამწუხაროდ. ბატონო ამირა რკინისკარი. ძალიან ბატონო, თუ შეიძლება გამოკითხვა უნდა ვნახოთ, მანამდე ბატონო ამირან. მერვეში ვცხოვრობ და მე რკინისკარები. ერთი წუთით ოდნავ მოგვიანებით ბატონო ამირან, თქვენ პრობლემებზე ისაუბრეთ კონკრეტულად, დაამატებდით თუ არა რამე პრობლემას, რომელიც ჩამოთვალეს უკვე თქვენმა ოპონენტებმა? საბავშვო ბაღი არც მეშვიდე მიკრორაიონში არსებობს და როგორც მერვე მიკრორაიონში არსებობს, ასევე მეშვიდე მიკრორაიონს აქვს უძიმესი პრობლემა, რამოდენიმე კორპუსი იტბორება. ფეკალური მასა ჩაედინება პირდაპირ სარდაფში. ეს არის გაუსაძლისი პირობები არის იქ, ბავშვები ცხოვრობენ, არის ანუ ათასნაირი დაავადება შეიძლება გამოიწვიოს და ბატონი ამერიმან ბრძანა რომ 37000 თუ 39000 დაიხარჯა ასეთ რაღაც იმეებში, მე მგონი ზემოთ მიწის ზემოთ გაკეთება კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პრობლემებზე ვისაუბრებთ დეტალურად, მანამდე მე დღეს პირადად ჩავატარე გამოკითხვა მეშვიდე მერვე მიკრორაიონში გავესაუბრე მოსახლეობას, რის საშუალებაც ამინდმა მოგცა სახლშიც კარზე ვუკაკუნებდი და ასე ვახერხებდი მათთვის ინტერვიუს ჩამორთმევას. ვნახოთ ვიდეო, აქვე დიდი მადლობა ჩემ ქრონიკის ოპერატორს გიორგი გოლიჯაშვილს, რომელიც დამეხმარა გამოკითხვის ჩატარებაში. პრობლემა გვაქვს სარდაფი, სხვა არაფერი. რამდენი წელია პირდებიან ამ პრობლემის მოგვარებას? რაც მე თავი მახსოვს. ზაფხულში მწერების პრობლემებია. კოღო, სხვა არაფერი არ გვაწუხებს ჩვენ. კოღო ამ მიმის გამო. არავინ არ მოსულა აქ და არავის არ თქოს მაჟორიტარი ვინ არის. არც მართველი გუნდიდან, არც მართველი გუნდიდანაც არის და არც ოპოზიციიდან. ერთი ვიცი, ბანერი ვნახე, ეს არა ქვია, ტაბაულა. ძალიან ბევრი, ჩვენ დევნილები ვართ. პრობლემა უამრავი გვაქვს. აი პრობლემა ეხლა როგორც ნახეთ, რომ ამოდიოდით როგორი სუნია. ეს გაუთავებელი პრობლემაა, 20 წელი აქვს ცხოვრობ და 20 წელია ეს პრობლემა. აი ხა მე რა მაქვს? მე თვითონ ვარ დაღუპული მეუღლის ქრივი. აფხაზეთის ომში დაიღუპა ჩემი მეუღლე.
და ყველას დაუკანონეს ბინა და ჩემთან არა ვერავე თვითონ დააშავეს, თვითონ რაღაცა შეცდომა დაუშვეს და დღემდე არ მაქვს დაკანონებული. არაფერი დახმარება ჩვენ არა გვაქვს. მეც არ შემიძლია თილის-ზამთარი ავად ვიყავ. თორე ამან მეზობლებმა იციან როგორ და რაინაირად მუხლები მეკეცება, მუხლები ვერ დავდივარ. ან კაც ცალკე მოვლა უნდა და უვლი. აი რა გავაკეთე? არავინ დაინტერესებული. აი მე თუ ვიტყვი ესე სიტყვას, თორემ ჩემთან ასე არავინ არ მოსწონს დახმარება რა გარდა მეგეციო. თქვენი პირადი პრობლემისა, კორპუსში რა პრობლემები გაწუხებთ? კორპუსი ზაფხულობით კოღო არის, ეგ გვაწუხებს. სოციალურზე ვიყავ და მომიხსნეს. აი, რატომ ერთი არ ტუალეტი, არც გარედან მოგვაქვს წყალი არა გვაქვს ოთახში, გაზი საძინებელ ოთახში გვაქვს. სოციალური დახმარება რატომ მოგიხსნეს? მე რა ვიცი. მიზეზი რა გითხრეს? ასე მითხრეს, რომ მე დაწერე თვის ბოლოს. პადუალში წყალია, ყველაფერი ქვემოჩადის. აი ეს ერთი ოთახი მაქვს. წინა ხელისუფლების დროს 25 წლის ბიჭთან ერთად 12 კვადრატული დევნილები ვარ. ჩვენ დაგვიმტკის ეს და არ მეკუთვნის თურმე ამის მეტი საერთოდ არაფერი. ყველას მივმართე. აი გადაიხრათ, უბრალოდ შეიძლება ცხოვრება 12 კვადრატული უნდა, რა ვიცი, ორ სულზე თუ შეიძლებოდა, თან ბიჭი მყავს 25 წლის ბიჭი და არანაირი ყველას მივმართე, საერთოდ ყველას, მაგრამ ჩვენ არანაირი დახმარება არ აგვიღია და სოციალურიც მოგვიხსნეს და სოციალური რა მიზეზით მოგიხსნეს? თბილისში მუშაობდი, დამლაგებლად დავიწყე მუშაობა და თურმე არ მქონია უფლება მუშაობის. ასლარზე მივდიოდი თბილისში. საკანალიზაციო სისტემა მოსაწესრიგებელია, სარდაფი დატბორილია და საშინელი სუნი დგას. ოთახებში ჩემოდის სუნი. სადარბაზოებში ციბინძურია და სარდაფის გარეთაც. საშინელ პირობებში გვიწევს ცხოვრება. ყველაფერი კარგად არის, არაფერი გვაწუხებს. კარგი ცხოვრება გვაქვს, წყალი, გაზი, შუქი, ყველაფერი მოგვეწოდება. სარდაფებში წყალი დგას. რომელი კორპუსის მცხოვრები ბრძანდება? 16 ნომერს. რამდენი წელია ეს პრობლემა გაწუხებთ? 2 წელია მასიურად რა, მაგრამ ვისთანაც მივედით ზოგმა ვიღაცასთან გავაგზავნა და ზოგმა განვიხილო და იხილავენ რა. ოფის მაჟორიტარს თუ იცნობთ ვინ იყო კაჭი? ოპოზიციიდან ან მართველი ვინ ყოფილა თქვენთან წინასაარჩევნო? არ ვიცი ვინ არის ვაფშე. არც ოცნება და არც არავინ. არანაირი პრობლემა არ არსებობს საქართველოში, რას ლაპარაკობთ? აბსოლუტურად ყველაფერი დალაგებული. თქვენი ოფის მაჟორიტარს იცნობთ? რა თქმა უნდა, ყველას უსმენთ. ვინ არის თქვენი ოფის მაჟორიტარი? მაგალითად მართველი გუნდიდან. მართველი გუნდა ვინ არის ვიდეო? ამირან მიქაძე. ჯანჯღავა თქვენი ოფის. ჯანჯღავა? ხო, შეიძლება გადაიკეთა. ჯანჯღავა იმიდან არის, მართველი გუნდიდან, ხო? და ის მეორე, ის მიქაძეა იმიდან, რა ქვია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. თქვენი ოფის მაჟორიტარები თუ იცნობთ ვინები არიან? არა, არ ვიცნობ. მართველი გუნდიდან ვინ არის თქვენი ოფის მაჟორიტარი, იცით? არ ვიცი, მართალი გითხრათ არ ვიცი. წყლის პრობლემა გვაქვს. მოწესრიგებული. სადარბაზოები ისინი დაკეტეს ხომ იცით, ბუნკერები და ისინი დაკეტეს ახლა და შედარებით არა უშავს, მაგრამ მაინც არის კიდე რაღაც პრობლემები. აი კონკრეტულად რა პრობლემა? კონკრეტულად რა ვიცი, აი ეხა ამჟამად არ ვიცი, მაგრამ თაგვები დარბოდნენ იმხელა ვირთხები რო არ ვიცი. მერვე მიკრორაიონში ვცხოვრობ, ინვალიდი ქმარი მყავს ლუგინე ჩავარდნილი, არც წყალი მაქვს სახლში, არც შუქი, არც გაზი და არც ტუალეტი. მერიაში ხშირად დავდივარ და ვთხოვ დახმარებას, მაგრამ არავინ მეხმარება. გაუსაძლის მდგომარეობაში ვარ. პადვალია საშინელ მდგომარეობაში. დატბორილია ითბორება წვიმაში. სულუად წელიწადი დატბორილია. გარდა სარდაფისა სხვა რა პრობლემების წინაშე? აი შეხედეს დასკავს შეიძლება. კორპუსის იერსახეს გულისხმობთ. კორპუსი იერსახე შეგიძლიათ კიბერზე ასასრულები დაგრეულია სულა. პრობლემების ჩამონათვალი ასეთია: სარდაფების პრობლემები, სოციალური დახმარებები, დევნილების პრობლემა, დაურეგისტრირებელი ფართები. ჩვენ ამ საკითხებზე აუცილებლად ვისაუბრებთ. მცირე სარეკლამო პაუზა და ისევ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. გადაცემა არჩევნები 2017 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს: ქართული ოცნება ამირან ჯანჯღავა, ევროპული საქართველო ამირან მიქაძე, პატრიოტთა ალიანსი ვალერი გოგრიჭიანი და საარჩევნო ბლოკის სახალხო ხალხის ერთსულოვნება ვახტანგ ზარქვა. ბატონებო, ჩვენ მოვისმინეთ იმ ოლქის პრობლემები, სადაც თქვენ კენჭს იყრით. სხვათა შორის სანამ პრობლემებზე ვისაუბრებდეთ, მინდა აღვნიშნო, რომ ცნობადობა
ამ მიკრორაიონებში თქვენი არის საკამაოდ დაბალი. კითხვაზე იცნობთ თუ არა თქვენი ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატს? ხშირ კი არა მე ვიტყოდი, რომ ყველა შემთხვევაში იყო არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ამირა, მმართველი გუნდის წარმომადგენელი ხართ? არ არის ეს პრობლემა, რომ არ აქვთ ამ ადამიანებს ცნობადობა, რეალურად არ იცნობენ მათი ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატს და არიციან ვინ უნდა დაიცვას მათი უფლებების საკრებულოში. ბოდიში ერთი წამი აქვე დავასრულებ. ხვდებით თუ არა ამ ადამიანებს და ყოფილ ხართ თუ არა მათთან შეხვედრაზე? ისინი ამბობენ რომ არა. კეთილი, პირველ რიგში იმის მომსულს, რომ წვიმიან ამინჩი, გათვალისწინებით გარემო ფაქტორების და კლიმატური მდგომარეობის ძალიან გაგიჭირდებოდათ გარეთ აქტიური მოქალაქის ახალგაზრდის არჩევნები დაინტერესებული მოქალაქის მოძიება, რათა ცნობადობა ყოფილიყო მაღალი. მე 7 ამ მიკრორაიონში თუ ქონია ჩახვედრა, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ კარდაკარ ჩამოვიარე აბსოლუტურად ყველა. კანდიდატთან ბატონ ირაკლი ტაბაღოვასთან ერთად ჩვენ შევხვდით მე 7 ამ მიკრორაიონის პირველ საერთო საცხოვრებელს, შევხვდით მე-4 საერთო საცხოვრებელს, კარდაკარ დავდივარ, უკვე მე-5 დღე აქტიურ რეჟიმში, დღის განმავლობაში 3 კორპუსს სრულად ვხვდები. შეიძლება პრობლემებზე გადავიდეთ თუ თქვენი კითხვის ამოწურვა მდგომარეობს ცნობადობის საკითხებში. ბატონო ამირან, თქვენ მინდა კითხოთ ცნობადობასთან დაკავშირებით, ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ იმ საკითხებზე, რომელიც მოსახლეობამ დააყენა. მე დავპირდიკიდეთ მე 7 ამ მიკრორაიონის მცხოვრებლებს და აუცილებლად ვისაუბრებთ ამ საკითხებზე. გისმენთ ბატონო ამირან, თქვენ დაგასახელეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატად და მმართველი გუნდის კანდიდატად. თუმცა არა ევროპული საქართველოს არ არის ეს პრობლემა. თუ არა საკმარის არ ხვდებით ამ ადამიანებს აქტიურ რეჟიმში. თითოეულ მათსაც ხვდები, ახლა პიროვნება ვინც თუმცა შეცდომით დამასახელა. რომ პრობლემები რომელიც არის აქ თქვენ დაასახელეთ რეალურად რომ სარდაფში წყალია ეს თქვენ აღნიშნეთ ხოლმე. მე თითოეულ აი მე-7 მიკრორაიონის თითოეულ მოსახლეობას შევხვდი და ყველა მიწნევს რომ პოლიტიკა და გასახლების სამინისტროში მუშაობდი და აღნიშნული კორპუსში ცხოვრობენ 36 ოჯახი არის ჩვენი დევნილების და ვიცი მათი გაჭირვება და ძალიან ურთულესი პრობლემა აქვს. ასევე მარტო ეს არ არის მე-7 ამ მიკრორაიონის პრობლემა. პრობლემებზე არა, მე გეკითხებით ცნობადობასთან დაკავშირებით არის თუ არა ეს პრობლემა. მე დავდივარ პირადად ჩემი საარჩევნო ბუკლეტით, ჩემი პროგრამით, რაც შეეხება საარჩევნო იმას და თვითეულს ახლა მან რამოდენიმე 1000 ამომრჩეველი არის და ყველას მე 7 ამ მიკრორაიონში კორპუსის თავმჯდომარესაც გავესაუბრეთ, რომელიც არის საქმის კურსში და აღნიშნა რომ არ ტარდებოდა წინა საარჩევნო შეხვედრები. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან საუბრისას განმარტა რომ არ ჩატარებულა ამ დრომდე. მე თვითონ რამოდენიმე 2 კვირის უკან ყავდა ჩემი მერობის კანდიდატი ქალბატონი ნინო მიყვანილი. თვითონ მოსახლეობა იყო ჩამოსული და ეს მოხდა აფიშირება ამის და მოხდა გადავიღეთ ტელევიზიით. გასაგებია პრობლემებზე ვისაუბრებთ, ბატონო ვალერი, თქვენ მინდა კითხოთ ცნობადობასთან დაკავშირებით. ხვდებით წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ამ ადამიანებს შეხვედრილ ხართ? დაგვიწია პატრიოტ ალიანს, რო გითხრათ სიმართლე, ესე კარდაკარ სიარული და უბან არ გავცნობივართ, იმიტომ რომ აქციები მქონდა თბილისში, ბათუმში და ასე შემდეგ და ცოტა დრო არ მქონდა. აქციები საკმარისია იმისთვის რომ იცნობენ. არა, ჩვენ დავიწყეთ იქამდე. მიეცით ოპოზიციურ პარტიებს მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება. ეს არის ძალიან ბინძური თამაში, რომელიც წამოიწყო მმართველმა პარტიამ. ეს არის ძალიან ცუდი თამაში და მე ვთხოვთ ასეთ თამაშს დავი დაანებოთ. მოგვეცით შესაძლებლობა შევხვდეთ ჩვენს ამომრჩევლებს. და ნუ ვიყავით ბინძურ კამპანიას მოეწევით ამომრჩევლებს. მე ვაპირებდი მათთან ჩვენს პრობლემებზე საუბარს და ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე საუბარს. თქვენ ამის საშუალებას არ გვაძლევთ თქვენ. ბატონო აი ამაშია საქმე, აი ეს არის პრობლემა. სამება თქვენი მხრიდან არ მიმოწია. არავით არის დაუდასტურებელი. ამას დამატებული ის, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ საუბარია თქვენს მეზობლებზე, რომლებიც თქვენ კარგად გიცნობენ და თუ თქვენ თვლით, რომ მხოლოდ ვახტანგ ზარქოა, ასე რომ ვთქვათ, ინტერესის ობიექტი, მოდი ცოტა არ იყოს და არასერიოზული განცხადება მიმაჩნია, იმიტომ რომ ევროპული საქართველოს აქტიურად ხდება მოსახლეობას, არავინ არ უქმნის მათ დაბკოლებებს და თქვენ ადასტურებთ ფაქტს, რომ არ გიჭირთ მოსახლეობასთან შეხვედრა და მოსახლეობასთან შეხვედრა მე კარდაკარ დავდივარ. კარდაკარის პრინციპით ვაკაკუნე პარებზე ვესაუბრები ადამიანებს და ზუსტად მის პრობლემებს ვიგებ ამით. მე ასევე გარეთ არის მე არ გეკმაო როგორც ბატონი ვახტანგამ დაგებრძანა რომ რაღაც მოსახლეობა შეუთანხმდე და ჩამოვიყვანოთ და არა მოსახლეობა თვითონ ბატონო ვახტანგ თქვენ რატო არ ახორციელებთ კარდაკარის პრინციპით შეხვედრებს
ჩვენ კარდაკარი პრინციპის შეხვედრებს ვერ ვახორციელებთ ერთადერთი მიზეზის გამო. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ადრინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებისა და დღევანდელი მმართველი პარტიის მიერ დისკრედიტირებული, ასე ვთქვათ, მეთოდი. უკვე ხალხს ალერგია აქვს ასეთი კარდაკარ სიარულის მიმართ. საქმეც ამაშია, ჩვენ ვამჯობინებთ მოსახლეობას მივცეთ საშუალება თვითონ განსაზღვრონ, გაიაზრონ, ჩამოვიდნენ ეზოში და მაგრამ როცა გამესაუბრონ. არ ჩამოდიან ეზოში ამ შემთხვევაში რა უნდა? ამ შემთხვევაში იცით რა, კარდაკარ დადიოდნენ მაგალითად რელიგიური ის როა რაღაცა, რა ქვია ისინი, რომ დადიან. იაღოველები, ხო, და საშინელი აგრესია გამოიწვია ამან მოსახლეობაში. აი დაახლოებით იაღოველების მსგავსი მოქმედებებს ახორციელებს მმართველი პარტიის წარმომადგენლები, ჩემი აზრით და ჩვენ ასეთ მეთოდებს ვერ ვიყავთ. თქვენ ამბობთ სუბიექტური ხედვა არ შეიძლება სხვის სუბიექტურ დამოკიდებულებას და უფლებებს აზრებს და მე მოგახსენებ ჩემს მოსაზრებებს, არავითარ შეურაცხყოფას არ გაყენებ. იაღოველებად მოგხსენებ. მე მიმაჩნია, არა, იაღოველები, მე შევადარე იაღოველების მოქმედებას, თქვენი მოქმედება. ეხლა ეს არის ჩემი მოსაზრება და პრიანია მოსახლეობას ვესაუბროთ პრობლემებზე, რისთვისაც ჩეკრებილები ვარ და რაც მათ უფრო აინტერესებს. თითოეული საკითხი მინდა რომ ცვლად განვიხილოთ, ბატონო მინდა სარდაფის პრობლემით მინდა რომ დავიწყოთ, რომელიც უკვე მრავალი წელია მოუგვარებელია და არც ერთი ხელისუფლების პირობებში არ მომხდარა ამ საკითხის გადაჭრა. რატომ ვერ მოხერხდა ბატონო ამირან? კეთილი, ჩემზე და თქვენ რას პირდებით ამ ადამიანებს? მოდი მე მეთოდურად რომლებსაც მე პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ იმედი გადაწურული აქვთ. გასაგებია, ცალსახა არსებობს რეალურად პრობლემები, ამ პრობლემებს არ გავურბივარ და ზუსტად ამ პრობლემების ეფექტურად გადაჭრის მეთოდიკით ჩვენ მოვდივართ და ვღებულობთ პასუხისმგებლობას მოსახლეობის წინაშე. დასაკანონმდებლო ფაქტებთან დაკავშირებით შეიქმნება სამუშაო ფორმატში გადასვლისთანავე სპეციალური კომისია. მე მივყვები უბრალოდ ჩავინიშნე, კეთილი, მეც თან ვინდერობით სარდაფის პრობლემებთან დაკავშირებით საკანალიზაციო სისტემებს. კეთილი, უბრალოდ ძალიან გთხოვთ, აქ მე ჩანიშნული მაქვს პრობლემები. მეც ჩანიშნული მაქვს და მინდა რომ თან ვინდერობით მივყვეთ. სარდაფის პრობლემები ჩვენთვის ძალიან აქტუალურია. მიმდინარეობს ამაზე მეთოდური მიდგომები. არაერთხელ გაჟღერდა რომ ვერცეთ რეჟიმის დროს ვერ მოხერხდა ეფექტურად ამ პრობლემის აღმოფხვრა და გადაჭრა, ამას სჭირდება სისტემური მიდგომა, ეტაპობრივი სპეციალური კომისიის სამუშაო ჯგუფი შექმნა, რომელიც ამ პრობლემას არა ზედაპირულად, არამედ ძირფესვიანად რატომ ვერ მოხერხდა თქვენი ხელისუფლების ყოფნის პირობებში თუნდაც ამ პრობლემის მოგვარება და სპეციალური კომისიის შექმნა? კეთილი, ზუსტად კომისიის შექმნას იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ მიცემთ ერთმანეთს საშუალებას უპასუხოთ იმ პრობლემებს, რაც აინტერესებს მოსახლეობას. უბრალოდ ჩაგეკითხებით მეტი. მე ამ სარდაფებთან დაკავშირებით ჩემი სუბიექტური მოსაზრება დავაფიქსირე, გავაგრძელებ დასაკანონებელი ფართების პრობლემის აღმოფხვრა მოხდება როგორ? შეიქმნება საკომისიო ჯგუფი, რომელიც ინდივიდუალურად შეისწავლის ყველა იმ პრობლემას, რაც არსებობს დღის წესრიგში. ბატონი მერი უკვე აქტიურად ინიშნავს ამ პრობლემებს. მოხდება ჯგუფთან ერთად, კომისიის სამუშაო ჯგუფთან ერთად ამ პრობლემის ინდივიდუალური მიდგომების შემუშავება. დიახ, მერობის კანდიდატს გულისხმობ ბატონ ირაკლი ტაბაღუას და საკრებულო კომისიის სპეციალურ კომისიასთან და სამუშაო ჯგუფთან ერთად როგორც კი აღწერს ყველა იმ პრობლემას, რაც დღის წესრიგში დგას, ეფექტურად გადაჭრის. რაც შეეხება სოციალურ საკითხებს, 2015 წლამდე აგენტი უშუალოდ სუბიექტურ თავის დასკვნას. ბატონო, მე თქვენ წინ უსწრებთ, მე ამ საკითხზე მინდა რომ სხვა ოპონენტების აზრიც მოვისმინო და თუ შეიძლება. ბატონ ვალერი, თქვენ როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას, აი ამ სარდაფის საკანალიზაციო სისტემის მოგვარებას? ეხლა მოგახსენებთ. სულ წყალი დგას აბსოლუტურად ყველა კორპუსში. კი, მრავალი წელია. რაც რომელი კორპუსის არ უნდა შემოწუთ, წყალი დგას. მოვლენ ამოტუმბავენ, ისევ დგება. იმას უნდა დრენაჟი, რომ ეს რაღაცნაირად ერთხელ და სამუდო ცოტა ხანი ჯეზბინები წაიქცევა, აღარაფერი აღარ იქნება, იმიტომ რომ დამპალი არის ქვეი, თლიანად საზირკულები იმისი. და რა გახდა აი ამ პრობლემის მოგვარება, თუ ასეთი მარტივად გადასაწყვეტი რატომ ვერ მოხდა? რა უნდა ხელისუფლების რომ გააკეთონ ეს პრობლემა. არც ერთ კორპუსში არ გაკეთებულა ჯერ. საერთოდ. თქვენ მეთოდოლოგიაზე საუბრობდით, უბრალოდ მე ვეღარ მოვასწარი ჩაკითხვა. აი მეთოდოლოგიაში რას გულისხმობთ? ჩვენ როდესაც ხვდებით ეტაპობრივად მოსახლეობას, მათგანაც ვისმენთ ამ პრობლემის გადაჭრის
კავშირის გზებთან დაკავშირებით მათ ხედვებს. ძალიან ხშირად გაჟღერებულა ის, რომ ძველი საკანალიზაციო მილები, რომლებიც დაიჭრა და მოხდა მათი ნაწილის ამოღება, არ მოხდა სათანადოდ გარკვეული ხარვეზი იყო გაპარული, რის შედეგადაც ძველი გათბობის მილებიდან ხდება ამ წყლის ჩასვლა სარდაფებში. ანუ რატომ თქვი მე ეს არის მეთოდური და არა ზედაპირული მიდგომებით სამუშაო, ამას სჭირდება სპეციალური კომისია, რომელიც ძირფესვიანად შეისწავლის, პრობლემა იდენტიფიცირებული იქნება ძალიან ეფექტურად და უკვე მეთოდური ბუნებრივია, ჩემი მაჟორიტარობის მანდატის სტატუსისათვის ბრძოლა ავტომატურ რეჟიმში გულისხმობს იმ პასუხისმგებლობას და მორალურ ვალდებულებას, რომელიც მოსახლეობის და ზოგადად ქვეყნის წინაშე გამოდის. მე გეტყვით მოგახსენებ ბატონო ამირან მერვე მიკრორაიონის მერვე корпуსი, რომელიც თქვენს უკანა корпуსი რომ არის საშინელი მდგომარეობა. აი საერთოდ არ არის არც კანალიზაცია. ეზოები იხმარება თქვენ ახსენეთ. არც ეზო. მე თვითონ მითხრეს სალონია იქ მიმდებარე, იქ რომ ვიყავი, მოსახლეობამ მითხრა თვითონ რომ ყარს რა უბრალოდ ვერ გაივლი რა. და ვის უკავშირდებიან იმას რა ქვია მერის თანამშრომლებს არავინ არ რეაგირება რატო არა ეს წყალკანალის ასე რომ ვთქვათ ვიღაცამ ხომ მიხედოს ამ პრობლემებს რასაც პრობლემებია უგონდა ბატონო ჩემო ამათი კეთილინება ამ თავრობის ის არის რომ ბატონო ამირან სწორედ გამიგეთ რა ეხლა ეს ციფრებზე და ეს ისეთი ინფორმაცია ხალხს მიაწოდოთ რომ ვითომ ყველაფერი კარგად არის და იდეალურად არის. ამირან არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობ რომ ყველაფერი კარგად არის ჩვენ ვიაზრებთ იმ პრობლემებს რომელიც წესრიგში დგას გამოცემის არანაირი კომისია არ უნდა ამას არანაირი არაფერი და ამას უნდა ერთი ელემენტარული არის თქვენი კეთილინება კი აუცილებლად ბატონმა არის კეთილება რომ მივიდეს სპეციალისტი და ის ფეკალური მასა რაც ჩაედინება სარდაფში, იქ არის უბრალოდ ეს უნდა ამოიტუმბოს, მოწესრიგდეს ის გაყვანილობა, საკანონმდებლო სისტემის გაყვანილობა და დადგეს თავის ადგილას. ეს ამიდან ბევრი მოქალაქე დაგვიდასტურებს, რომ ეს პროცედურები არაერთხელ გავლილია, თუმცა ეფექტური შედეგობრივად არ აღმოჩნდა. ამიტომ საუბრობ, რომ ამას სჭირდება სიღრმისეული ძირფესვიანი მიდგომა, შესწავლა კომისიის ჯგუფის, რომელიც შემდგომ უკვე ეტაპობრივად აღმოხდეს. მესმის რომ ეს პრობლემა დღის წესრიგში ამდენი წელია იძახის ხო ქალბატონი, რომ ამდენი პრობლემა გვაქვს, ეს წლებია პრობლემა გაქვს და არ მინდა ეს დასაბუთება ციფრებს ბატონო ამირან ხო თითოეულ ჩვენთაგან ჩამოვწევთ რა მე დიდი მივხედავ სარდაფის პრობლემების მოგვარება რთული პრობლემაა საერთოდ მინდა გითხრათ რომ აქ მოსახლეობის გარკვეული წილიც არის იმიტომ რომ იქ სარდაფები აქვთ მოწყობილი გადაღობილია გადმოღობილია მაგრამ ეს მოგვარებადი საკითხია რაც მთავარია უგულისხმო დამოკიდებულება ამ პრობლემის მიმართ არ ხდება უყურეთ როგორ არის სისტემაა საწყობი პროგრამული დაფინანსებაზე მოგახსენეთ მე როდესაც ბიუჯეტს მივადექი პირველი საკითხი არის ბიუჯეტის ფორმირება სწორად ფორმირება და იქ თანხების ზედმიწევნით გაწერა თითოეული კაპიკი რაში დაიხარჯება არასწორად ნაწილდება პრიორიტეტიზაცია არ ხდება იმ პრობლემური საკითხების რაც პირველ რიგში უნდა განხორციელდეს გაიწეროს სწორად უნდა ეს თანხები განაწილდეს უნდა სწორად და ხარისხის კონტროლი არ ხდება აი მაგალითად ჩვენს მე სადაც ცხოვრობ იმ корпуსში, მე-7 მიკრორაიონში, მე-13 корпуსში მოვიდნენ ერთხელ გააკეთეს, აბსოლუტურად უხარისხოდ და წავიდნენ და ცოტა ხანში კვლავ ის პრობლემა დავიდა. სარდაფის პრობლემა, დიახ. ბატონო ახლა თქვენ კანალიზაციის გაყვანილობაში აქტიურად სამოქალაქო სექტორი არ არის აქტიურად ჩართული და ამ ხანაგობაც უკაცრავად დამასრულებინეთ თუ შეიძლება თქვენ ყოველთვის მეჭრებით ხოლმე რა. მე გაცლით თქვენ. ხო? მაცალეთ ეხლა. ამიტომ საჭირო არის გაიწეროს მომზადეს თითოეულ პრობლემაზე, თითოეულ საკითხზე, მწვავე საკითხზე პროგრამა, ეს პროგრამა უნდა დასაბუთდეს. ისე კი არა რომ რაღაცა ზერელეთ ჩამოიწეროს რაღაც თანხები და განხორციელების ვადები, ამავე დროს აუცილებელია რომ სისტემა შეიქმნას ხარისხის კონტროლის. ვინ გააკონტროლებს მე ამას, ვინ ჩაიბარებს, ვინ დააქტირებს ამას, აუცილებლად ჩაბმული უნდა იყოს შემოწმებისა და დააქტირების პროცესში корпуსის წარმომადგენლები. მოსახლეობა უნდა იყოს ჩართული. რა თქმა უნდა, მოსახლეობა უნდა იყოს. მოგვარებაში როგორ უნდა ჩაერთოს მოსახლეობა საკითხის გადაჭრის პროცესში, საკითხების. მოსახლეობა უნდა ჩაერთოს ინიციატივებით. აი ჩვენ აგვაქვს ასეთი
ბატონო ვახტანგ, რა ინიციატივას ერთი წუთი თუ არ მისცემენ საშუალებას, იმის საშუალებას მოსახლეობას რომ ბატონო გამოიყოს და გაკეთდეს, ხო, რა მოსახლეობა რომ ჩაგეკითხონ ამის შესაძლებლობა მე შეგახსენებთ რომ გადაცემა არის დებატების ფორმატი ბატონო ვახტანგ კორპუსი ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით მოსახლეობასთან კორპუსის თავმჯდომარეს მოგახსენებთ მათ აქტიურობას ციფრები თქვენ საჯარო ინფორმაცია ბატონო მინა ბატონო ვახტანგ ეს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია გამოითხოვოს მე გითხარით რომ ამ წელში 37943 ლარი მხოლოდ კორპუსების მოწესრიგებაში იქნა გახარჯული გარდა ამისა ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით 369969 ლარი ამ ხანაგობის ინსტიტუტის გაძლიერებით ცალსახად გეთანხმებით რომ ეფექტური კომუნიკაცია შედეგობრივად უზრუნველყოფს იმას რომ ნებისმიერი პროცესები აჩქარდება პროგრესი უფრო ეფექტური და შედეგობრივი იქნება თუმცა იმის თქმა რომ კორპუსი არ მუშაობს იმის თქმა რომ პროგრამები არამიზნობრივადაა გაწერილი მოდით ასეთ რაღაცას ვიტყვი რომ სოციალური პროგრამები რომელიც ცენტრალიზებულად ხდება ორი მიმართულებით ეს არის ცეჰეპატიტი და საყოველთაო ჯანდაცვა ამას დამატებული ადგილობრივ დონეზე 24 პროგრამა და 2015 წელში 42533 ლარი 2016 წლებში 42727 ლარი და 2017 წელში მე საკითხი თქვენ თქვით რომ ბიუჯეტი პრიორიტეტებით არ არის განსაზღვრული და პროგრამები არ არის სწორად გაწერილი როგორ შეიძლება ადამიანის სიცოცხლე არ აი პრიორიტეტიზაცია რომ არ ხდება ჩვენთან პრიორიტეტული არ არის საყოველთაო ჯანდაცვა ერთი წუთით მე-7 მიკრორაიონის იგივე მე-13 კორპუსში სადაც მე ვცხოვრობ აბსოლუტურად არავისთვის არ უკითხავთ ჩამოვიდნენ ჩამოკიდეს ეს რკინის კარებები და ის რკინის კარებები სრულიად უფუნქციოა. განცხადების გარეშე ბატონო ვახტანგ არავინ არ გააკეთებდა რა თქმა უნდა. ეს შემთხვევაში, როდესაც სარდაფები წყლით იყოს სავსე, აბსოლუტური ანტისანიტარია. ეს ხომ ხელმოწერებით არა ბატონო ვახტანგ, არავის თავმჯდომარე ხელმოწერებს აგროვებს განცხადების სახელით მიმართავს უკვე შემდგომში კორპუსის როგორ წესი ხელმოწერები როგორ გროვდება ჩვენ ძალიან კარგად. აბა არავის არ უკითხავთ ბატონო ვახტანგ, შეურაცხყოფას აყენებთ ზოგიერთისთვის არც კი უკითხავთ იმის ზოგიერთის ხელმოწერები ისეა დასმული კიდევ. ამიტომ პრიორიტიზაცია არ ხდება, ამაშია საქმე, რომ აუცილებლად პრიორიტეტული საკითხები უნდა გამოიკვეთოს, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, პროგრამულად გაიწეროს, დასაბუთებული პროგრამა უნდა მომზადდეს და ამავე დროს ხარისხის კონტროლის, შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლის სისტემაც უნდა მოწესრიგდეს, ხარისხის კონტროლში უნდა ჩაერთოს სწორედ მოსახლეობა. აი ეს წყობრის სისტემა არ არსებობს. იმას დავანებოთ თავი, რომ ნებაც არ არსებობს. ის კარებები, რკინის კარებები რო ჩამოკიდეს, ვიღაცა მათგან ფული გააკეთა რა. ადვილი საქმე იყო. არავის არ ჭირდებოდა ის რკინის კარი, მაგრამ ფული გააკეთა. ჩამოკიდეს ინსტიტუციურად არ ხართ გარკვეულები როგორ ხდება კორპუსის თავმჯდომარე აგროვებს ბატონო ვახტანგ დეზინფორმაციით თქვენ არასწორი ინფორმაციას აწვით მოსახლეობას აბსოლუტური დემაგოგია არ მიწყინოთ უფროსი ადამიანის მიმართ პატივისცემა გამოჩნია მოგზაურობა ეჩემი მორალური ვალდებულება თუმცაღა თქვენ არ ხართ გარკვეული როგორ ხდება კორპუსსა და კორპუსის თავმჯდომარეს შორის სამართლებრივი ბერკეტების თვალსაზრისით ურთიერთობა ეხლა რაც შეეხება კორპუსის აგროვებს მოსახლეებთან ხელმოწერებს ხდება მათი უმრავლესობის ნების გათვალისწინება განცხადების მოწყობის საკითხზე პირველმა მე დავწერე პროექტი და შევიტანე ფონდ ღია საზოგადოებაში. მე თქვენ მასწავლით მე რა ფუნქციები უნდა უკაცრავად რა იგულისხმეთ შეგიძლიათ რომ არაფერი ინფრასტრუქტურული პროექტები გაიწერება, გაბუქდება იქ ესე იგი ეს ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, და მე უხარისხოდ შესრულდება და ის თაღები რაც უნდა მოხმარებოდა ხარისხს. გამოგითხოვია ბიუჯეტი? გამოგითხოვიათ ბიუჯეტი? რისი ბიუჯეტი? კონკრეტული მიმდინარე სამუშაო პროგრამების ჩართუხათ აქტიურად სამოქალაქო დონეზე. თქვენ რატომ ცალმხრივად ითხოვთ, ხო? თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ და ცალსახად გეთანხმებით, რომ ორმხრივად სამოქალაქო და სამთავრობო სექტორის ერთობლივი სინთეზირებული მუშაობის შედეგად უნდა მივახცეთ შედეგს და თუ თქვენ მხოლოდ ნეგატიურ პასიურ მდგომარეობიდან თის გაიშვეთ, რომ აი ფული თეთრდება, სად გააპროტესტეთ, სად მოითხოვეთ ბიუჯეტი, სად ვერ მიიღეთ პასუხი და ის პირველი დეზინფორმაცია, რაც თქვი ძალიან ცუდია და არასწორი მიდგომაა, თითქოს და ყველა ნების გაუთვალისწინებლად კარები მოვიდნენ და ჩამოკიდეს. არავინ არ კიდევ და თუ ასე კიდებენ და ასეთ უზრუნავს კორპუსი, დიდი მადლობა კორპუსს, რომ მოსახლეობის მიმართვის მე გეთანხმებით იმაში, რომ ხალხს უკვე მობიზრებული აქვს ყველაფერი და ზოგიერთი ავტომატურად უწერს ხელს.
ეს საზოგადოების თვითშეგნების საკითხიც არის. ეს პრობლემაც ადგას. მოქალაქეობრივი ვალის მოხდის, მოქალაქეობრივი აქტიურობის პრობლემაც დგას. მაგრამ ვინ დააყენა ეს პრობლემა? ისე თქვენ კიდევ არა, უკაცრავად ადრე მომდინარეობს ეს პრობლემა. თქვენ აღრმავებთ კიდევ მას. თქვენ გააკეთეთ ის რომ ესე იგი გრანდიოზული აქცია მოაწყვეთ იმ დროს ჩვენს ქონდა შეხვედრა ჩვენს ამომრჩევლებთან. გადაკეტეთ ესე იგი გამოღმა რუსთავიდან დაწყებული მთელი დიახ ოფიციალური წარდგენა მთელი ქვემო ქართლიდან ავტობუსებით მარშრუტკებით მოუყარეთ თავი ამომრჩევლებს ადმინისტრაციული რესურს გაუკეთეთ მობილიზება და პრობლემები შეუქმნით მათ შორის მე შემიქმნით პრობლემა მოუბრუნდი მომაბრუნა საპატრულო პოლიციამ მომატარა მთელი რუსთავი გამიყვანა სასაფლაოზე და იქიდან შემოუვარეთ და აი ესე მთელი ნაკადი გაუშვით თქვენ რამდენიმე საათის განმავლობაში თქვენ ამასაც კი კადრულობთ აბსოლუტურად არ გენაღლებათ მოსახლეობის ბედი და მოსახლეობის ესე იგი დისკომფორტი თქვენ აბსოლუტურად არ გენაღლებათ აი ძალიან ცუდია დიახ და ამაზე უნდა დაფიქრდეთ თქვენ რომ არ მიიყვანოთ საქმე სამოქალაქო დაპირისპირებამდე და არა წელი სიტყვები ვილაპარაკოთ ლამაზად და გაფორმებით. ისე მინდა რა თუ შეიძლება რა ერთი მოდელი აზრის დაფიქსირება გსურდათ და თუ შეიძლება. აქ ბატონი ამირემა ბრძანა რომ ეს ფეკალური მასალა და ეს სარდაფები რაც არის ამას კომისია უნდა გამოიყოს რაღაც ეს გაგრძელება რამოდენიმე თვე და მე თვითონ თქვენ ახსენეთ რომ რაღაც 139,000 ლარი თუ რაღაც არის დახარჯული. არა 39,000 ლარი ოპენენტმა თქვა რომ რამოდენიმე მერვე მიკრორაიონში რამოდენიმე ბინარი ასევე მეშულეში ვცხოვრობ 24 ნომერ კორპუსში იქაც ჩემ გვინეშიც პრობლემა არის მე-16 კორპუსშიც პრობლემაა მე გაგახაროთ მერტმა ხო თქვენ ახსენეთ რომ სადრენაჟო სისტემა დრენაჟის სისტემა რო გაკეთეს ძალიან დიდი დახარჯდება მაგრამ ქართულოცნება მეც რო გააკეთოს ხო იქ 40 და რამოდენიმე 1000 ლარი უნდა გამოიყოს რასაც ბატონო ამირანი არა მომისმინე მომტუმბა არშველის და რაღაცა ამოტუმბა მე მაგას ვიზავ 39,000 ლარი აქვს დაწერილი და მომისმინე გამოყავით ბატონო ამირანი თქვენ უფრო მეტი ინფორმირებული უნდა იყოთ ძალიან ხო ეს რაღაცას მიპასუხებთ როდესაც სამოქალაქო თვითშეგნებაზე საუბრობთ ამირანი არ უნდა დაგვაუწყდეს რომ კორპუსი არის პრივატიზებული კერძო საკუთრება სადაც სამართლებრივად თვითმმართველ ერთეულს მუნიციპალიტეტს არ აქვს ვალდებულება კარი დაკეტოს მოდი გულწრფელები არის დაკეტვაზე არტეულები ბატონო ამირანი თუმცა არსებობს კეთილი ნება რომ თანადაფინანსებით არსებობს კეთილი ნება რომ საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებით ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურად უდგავართ გვერდში და ყველა იმ მოთხოვნას აგერ როგორ არ უდგავართ ბატონო ვახტანგმა დაადასტურა რომ მოსახლეობის მოთხოვნის გარეშე კორპუსი მიდის და კარებს კიდებს ზრუნავს მათ კეთილდღეობაზე ძალიან კარგია მე გამიხარდა ეს არ ვიცოდი თუ არ ჭირდებოდა კორპუსის სამსახურს შეხსენება რომ უნდა მოიწესრიგებინა ეს პრობლემა გააკეთა ის რაც უნდა არ გაეკეთებინა და არ გააკეთა ის რაც პირველ რიგში უნდა გაეკეთებინა ეს ამაში ხედავთ თქვენ გამოსავალს და ამას მიესალმებით? რა მიესალმები? მე მივესალმები. როგორ აიყო როდესაც თქვით რომ პრიორიტეტული ერთ რაღაცას ვიტყვი ძალიან თქო. დასრულდა და შემდეგ ბატონ ამირანსაც ვაცადოთ როდესაც თქვენ ამბობთ სამოქალაქო თვითშეგნების პრობლემურ ნაწილზე 2009 წელს მე ძალიან არ მინდოდა ამ მტკინეულ საკითხზე აპელირება მომეხდინა თუმცაღა გასხვისებული იქნა საქართველოს შემოქმედებათა და მწერალთა კავშირი რუსთავში. მე იქ ვიდექი როგორც მწერალი ახალგაზრდა ვაპროტესტებდი. საბრძანდებოდი თქვენ ბატონო ვახტანგ და არ თulit რომ პრიორიტეტულია სამოქალაქო თვითშეგნების სამოქალაქო სექტორის კულტურული განვითარებისთვის იყოს ისეთი ობიექტები და დაწესებულება რომელიც არის მწერალთა სახლი როგორც არის თეატრონი რომელიც გასხვის გადახდეს არის ხო თქვით რომ სამოქალაქო თვითშეგნები არის გაზიანებული და ჩვენ პრობლემა ამოვწურო ხო თქვით რომ სამოქალაქო თვითშეგნების დაზიანება თქვენ 2012 წელს იყავით თუ არა ქართული ოცნების მხარდამჭერი 2012 წელს ვიყავი ქართული ოცნების მხარდამჭერი დიახ დახმართ ანუ ავტომატურად ბატონ ამირან გაეცა პასუხი ხო შეიძლება მომიცით რა კი ბატონო კი დასრულდა შემდეგ სხვა საკითხებს უნდა განვიხილოთ განკორექტებები ვიყოთ იმიტომ რომ თქვენ რომ ამას ინფორმაციასაც აი ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს ბატონო ამირან რა მსგავსი რაღაც პროექტები აი ეს ისევ იმას უტრიალდებიან რომ ძალიან ძიმე საკითხი არის რა ნამდვილად და მოსახლეობაც არის გაუსაცრის მდგომარეობაში ოდიში დამსვლას გადარეული არის და მართლაც ამოვიდა უკვე ელში რომ მსგავსი რაღაცა მე არჩევნებზე მე 39,000 ლარი 39,000 ლარი გინდა მოვაგოროთ თქვენ 12 კორპუსი არის მერვე მე-7 მიკრორაიონში მსგავსი პრობლემით და 39,000 ლარი გინდათ მოვაგოროთ მოდი მაშინ ბატონო ამირან ერთვე დავამთავრებინეთ ხო იმას კი 39,000 ლარი გამოყოფილი ეს
გამოყოფილი არ არის. საიხარჯაზე მაქვს საუბარი. არ თუ დაიხარჯა ბატონო. 39 უნდა ახარჯოთ. ჯერ დარჩენილია კიდევ რამდენიმე თვე წლის დამთავრებამდე. მე უბრალოდ ციფრებში. რა უნდა დაიხარჯოთ, აი ბატონო ამირა, ჩვენ მომსწრე ვიქნებით. თითოეული ჩვენთაგანი არაფერი არ დაიხარჯება. მერწმუნე თქვენ. იმიტომ არ დაიხარჯება, რომ აგერ მანქანები შეისყიდეს, აგერ საწვავი გაეცა, აგერ 4 მილიონი დაიხარჯა, აგერ რა ვიცი 8 მანქანის ზოლ 15 მანქანა იყიდებს 400.000 ლარი იმაში გასის ფუფუნება თუ გინდა ბატონო ჩემო მომი დავამთავრებ დაგიხსნით ფუფუნება თუ გინდა ბატონო ჩემო ჩვენ ხარჯზე და მოსახლეობის ხარჯი არ უნდა მოხდეს ეს და ეს ბიუჯეტი ხო არ არის ვიღაცის ჯიბე სწორედ გამიგეთ რა ბატონო ამირან რა არც ჩემი არც თქვენი და არავის და ეს ხალხმა უნდა იგრძნოს რომ ხალხს მეუბნებით აი ესე ბუტაფორიულ რაღაცას რომ ჩვენ გავაკეთებთ ამას გავაკეთებთ იმას ბატონო ჩემო, რამდენი წელია, ხო? თქვენი ხელისუფლება, თქვენი, არა ჩემი, თქვენი ხელისუფლება სათავეშია, ხო? დამეთანხმებით. მსგავსი რაღაც, აი თქვი, ერთი რაღაც აქვს დროს მეწეღანა გავაშკერე, თქვენი საკრებულოს ერთ-ერთი წევრი სახელდაგვარს არ დავახსენებ, მისი ოჯახის წევრზია დარეგისტრირებული ერთ-ერთი მოწილია საქართველოს მწერალთა კავშირის ის ხარტი, რომელიც გასხვისდა, არ მინდოდა ამაზე აპელირება, არ ვაპირებ ამაზე აპელირებას, თქვენი ხელისუფლების დროს გასხვისდა თეატრონი თქვენი ხელისუფლების საკრებულოს მმართველობის რეჟიმში გასხვისდა და დღეს არის იქ ფქვილი საწყობი. თეატრონი, რომელიც ბავშვის და ზოგადად სკოლებში მიკრორაიონზე ლაპარაკობ, ხო? შვიდ ნომერთან მდებარე თეატრონი. ას ლაპარაკობ. გასხვისდა მაშინ. წერალთა სახლი გასხვისდა 2000 წელს. ეს არის საჯარო რეესში ძალიან მარტივად გამოსათხოვი ინფორმაცია ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. 70.000 ლიტრა საწვავი 4 წლის განმავლობაში. სად დახარჯეთ? ამდენჯერ დაარწმი დედამიწას კრუგი მაშინ. მე მეკითხებით. მეკითხებით ბატონო, თქვენ ახლა წარმოვადგენთ. მე მგონი მეტი ინფორმაცია უნდა გქონდეთ. ამ ხელისუფლების წარმომადგენელი ხარ, რა? დედამიწას აღწევთ კრუგი. ბატონო, თქვენც დააფიქსირეთ თქვენი აზრი და შემდეგ სხვა საკითხებზე უნდა გადავიდეთ. და უსმე რა ოპონენტებს და ბატონიც იყო ნაციონალების დროს ხო იყავით? ეხლა ქართული უცნება. არაფერი საერთოდ არ გაკეთებულა, არც იმ საკანალიზაციო სისტემაში, არც იმათ და არც ამ დროს. საერთოდ აი არაფერი რა თუ ამ სარდაფებზე ვლაპარაკობთ. იყო ერთი ნაციონალების დროს. რა გააკეთა მართლმა გუნდმა? თქვენ ანუ როგორ აფასებთ მათ მუშაობას? აი კონკრეტულად რა მოაწესრიგა? მე არ დაუკარგავ იმას, რომ ეზოებში ტრასა დაიგო, რა თქმა უნდა, დაიგო. გზები მოწესრიგებულია სადარბაზოში. გზები დანარჩენი არაფერი. ეხლა არის ხარ, რომ ამ თავრობის ხელში მოწესრიგება. ჩვენთან არ არის მოწესრიგებული. არ გითხრა, დაიგო ეხლა. სანახევროს დატოვეს ისე. ხო, შეიძლება. სამწუხაროდ. მაგრამ დანარჩენი ეზოები მოაწყვეს, რაღაცა თითქოს სკამები დადგეს, იქ ბავშვის სათამაშო რაღაც ის მოაწყვეს და დანარჩენი ადგილები მიწაც არ მიაყარეს. ნაციონალების დროს, ნაციონალების დროს არჩევნები რო იყო, მოვიდოდნენ უცბად რკინის კონსტრუქციას ააგებდნენ სტადიონი, ვითომ სტადიონი გააკეთა იმიდი ითამაში. ბატონო ჩემო, ნაციონალები არ იყო დამთავრებული, აღარ მოდიოდნენ და აკეთებდნენ, ხო? ნაციონალური მოძრაობა. გაკეთებული ნახევარი ის არის ქართული ოცნება მომედმა ხელისუფლებამ რა მოაწესრიგა ქალაქში 365 დაიხარჯა ინფრასტრუქტურაში მე მიკრორაიონში დედას გაფიცება ახალგაზრდა ბიჭებიოთ რამდენი საფეხბურთო მოედანი გაკეთდა ვალე მოდი არ მოვიწყოთ მე რომ მეშვიდეში ბოლო ამ 2016-2017 წლებში ჩემ სახელში დაანგრიეს რატოვეს თქვენ ახევარ 100.000 ლარია გამოყოფილი ბატონო ამირა მიწერი აჰა გაეცანი მაშინ ხო არის ვიცი რომ 4 მილიონი დახარჯეთ მაგის მეტი არ ხო დავხარჯეთ რა პრემია დამატებით რა არის შეიძლება გაწეროთ თანხები თქვენ შეიძლება დახარჯოთ მაგრამ საქმე არ გამოჩნდეს ეს არის უბედურება ამას აკეთებთ სტადიონი გაკეთდა ამას აკეთებთ საბავშვო სკვერი გაკეთდა ამას აკეთებთ ფული იხარჯება ფული იხარჯა აი სანიაღვრეს სისტემაზე ვიტყვი ფული დაიხარჯა ბლომად ფული დაიხარჯა მართლა რა მაგრამ იმას ის არ არის ხარისხიანი გაკეთებული და არ აკავებს იმ წყალს რა თქმა უნდა ეგეთი დახარჯა ზოგადად ქალაქი რომ ხო ერთი თვის დაშალებული ფული სტადიონები დაშალეს ერთი თვის უკან ბატონო დაშალეს 100.000 ლარია გამოყოფილი ერთი თვის უკან დაშალეს ისე მისი 42 სტადიონია ინფორმაცია მოკალაქეებს შეუძლიათ გამოიყენოს ინფორმაცია მიატოვეს იქ როგორც თქვენ არ მისურხართ ეხლა
მიმდინარე სამუშაოების დაგისახელებ ჩვენ სამოქმედო ტერიტორიაზე. მე-15 სკოლასთან მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, მერვე მიკრორაიონის 7 და 8 კორპუსი შეღება მიმდინარეობს. მე-7 მიკრორაიონის დავასრულებ გეხვეწებით რა. და ბიუჯეტში გაწევრილია და მიმდინარე კეთილი. მე-7 მიკრორაიონის 22 ნომერ ბინაში სასწრაფო სამედიცინო ფილიალის მოწყობა ხდება, შარტავას ბიუსტის კეთილმოწყობა ხდება, რაც ჩემი სწორება უნდა მოხდეს. 24 ნომერში 22 არის ჩემ გვერდზე. ამირან შეგიძლია გამოითხოვ ეს ხო არ არის დახურული ინფორმაცია. არ არის დაწყებული ეს სამუშაოები. მიმდინარეობს სტადიონში მიმდინარეობს რეაბილიტაციის სამუშაოები. ბატონო ამირა, მე რაზმე 5 სართულიაში დაწყებული 22 ნომერი. მე რაზმე უნებით ეხლა ის. არა მარტო ჩვენ გვეუნებით ამას, არამედ მოსახლეობასაც ეუბნებით. სირცხვილი. იცით რა, აი ქაღალდებში, დოკუმენტებში ჩვენ გავწერეთ ეს თანხები. დოკუმენტებში დაადასტურა კაცმარო სტადიონის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და დრო ჭირდება. აი არ მიწია მიმდინარეობს. დაშალეს სტადიონი და ერთი რეაბილიტაცია რა. დაიშალა. დემონტაჟი მე ხელთავიდან მოწესრიგდა. მონტაჟი ხოლმე დაიწყოს. მიმდინარეობს. მუშაობენ. როგორ არ მუშაობენ? არ თავისი დაიშალა. გასაღიმებელი კი არ არის, ეს არის სადირალი ამბავი. რასაც ჩემი ნათესავი ანგრი ონკოლოგიური ზუსტად მაგას მოგახსენებთ. თქვენ 500 არიან დაფინანსება უნდა და ბიუჯეტი უთხლეს, მაგრამ არჩევნები ბიუჯეტია გაწყებული და ყველაფერი გადარიცხები არის გაყინული. ადამიანი რომელიც 3 ქიმია გაიკეთა, ორი ბოდიში 2 წერდია გაჭრილი და 500 ლარი არ დააფინანსა და ჯიქია. მე გეტყვი თანხმები ციფრებია 2017 წელს 34000 ლარია არაფერს არ გვეუბნება ის მხრიდან 2016 ლარი ოპერაციებში 2016 წელს 42000 ლარი დაიხარჯა 2015 წელს ოპერაციებში 42000 ბატონმა იცი რა არ მაინტერესებს იმიტომ რომ ფაქტი სხვა არის რა არის სხვა გახარჯულია ოპერაციებში თანადაფინანსებაში ეს კონკრეტული დოკუმენტებია ბატონო ახლა დოკუმენტებში 70% საყოველთაო ჯანდაცვა აფინანსებს არ შეიძლება რომ ეს არის შერჩევითი მერიაში რაც კეთდება ზოგს აფინანსებენ სიმსივნიან ადამიანებს ზოგს არ აფინანსებენ აი ჩემი მეგობარია მე-12 როგორ ხდება შერჩევა თუ ყავს ვინმე მეგობარი ვიღაცას იცნობს მამაკაცები ვარ და ძალიან გასე ჯანდაცვის სისტემა ის ადამიანი ოჯახებიდან გამოვდივართ და ოჯახი არის ყველაზე დიდი სიწმინდე და თამასა მოდანო ამერე ოჯახს მეპატივებდა და ასევე თქვენ ჯანდაცვის სისტემა რომელიც ჯანდაცვის სისტემაზე არის ბატონო თუ შეიძლება პროგრამას გვეცავთ საყოველთაო ჯანდაცვა რომელიც 70%-ს აფინანსებს ადგილობრივად 24 სოციალური პროგრამა ვილაპარაკოთ ქალაქის დონეზე ქალაქის დონეზე ქალაქის დონეზე 2017 წელს კეთილი 2017 წელს ბატონო ვახტანგ 34000 ლარია უკვე მიმდინარე გახარჯული თანადაფინანსების თანახმად რას გულისხმობ 70% დააფინანსა საყოველთაო ამას ვერავინ ვერ უარყოფს 34000 მერიამ დააფინანსა თანადაფინანსებით ამას რატო გამართოთ ეს ხო საჯარო ინფორმაცია გაგიმალათ გამოითხოვეთ და დაგინასტურეთ ინფორმაცია დადუჯიქია თურმე მერიდა თავის ახლა არ არის ამირა სწორი მიდგომა ბენზინი უნდა საწვა არ არის სწორი მიდგომა საყოველთაო ქალბატონო ნინო საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით ძანა ხო ბატონ მამრა ფეხი გავიჭერი წყალში ექსკურსიაზე მეგობრებთან ერთად ჩამოვედი დამიჯდა 300 ლარი რომელიც საყოველთაოზე არის ლაპარაკი ერთი აი ამიხსენით რომელიც საყოველთაო დაზღვევაზეა საუბარი რა ფეხი გაიჭერით ფეხი გავიჭერი უბრალოდ წყალში გავიზიანე ფეხი და სადაგიჟდა 300 ლარი გადაუდებელი კლინიკაში ბრძანდებოდი აი აზოტის კლინიკაში ბრძანდებოდი შრატი საყოველთაო საყოველთაო მარა ანაზღაურა გადაუდებელ შემთხვევად 1 ლარითაც არ ვიცი რა ფაქტებზე საუბრობ მე ხელზე არ ვიღებ არასად არ მიფიქსირდება მე ხელფასი და მეუნება შენ 1000 ლარი გაქვს ხელფასი საიდან ამაკ 1000 ლარი საიდან იციან ეს პასუხი ვინ გაგცათ აი თბილისში შრაც რო ეძახიან მაგის გასაკეთება აქ რუსთავში საერთოდ არ არსებობს ეგ წავედი თბილისში და მითხრეს რომ თქვენ გიფიქსირდებათ 1000 ლარიანი ხელფასი შემოსავალი რომელიც არც
არცად არ მერიცხება მე და საიდან იციან 8000 ლარი მაქვს შემოსავალი ჩემამდე არ დადის და მითხრეს რომ თქვენ არ გეკუთვნით საყოველთაოდ არაფერი არ გამპროტესტებია. როდესაც თუ ცილისწამება და თუ არის ის არის რომ მე გეუბნები პირადად სამოქალაქო უფლება და ჩვენ სამოქალაქო დონეზე ჩვენს უფლებებს თუ არ მოვითხოვთ აქტიურად თუ არ ჩავერთვით ცალსახად არავის არ მოგახსენებ იყო საყოველთაოდ დაზღვევა რა თქმა უნდა მქონდა მე შეხება მისარგებლია ერთ თუთი მომისმინეთ მისარგებლია რომელმაც 1 ლარით არ გადამიხდია და გამოვედი იქიდან მაგრამ ეს არის სხვა რეალობა ეს როდის ეხლა გეუბნებით ერთი ბატონო ვალერ აი გულწრფელად როგორც ახალგაზრდა ბიჭმა მიპასუხეთ სანაცნობოში არავინ არ აქვს ახლობელი სამეზობლოში ვინც საყოველთაო ჯანდაცვით ძალიან ეფექტურად ისარგებლა მე შემილია ბატონო მირა ბოდიში ეს ბატონო დემაგოგია იცით ერთი წამი თქვენ დემაგოგიას იცით 22-23 მილიონი ხარჯება ყოველ თვიურად უპრეცედენტო ციფრია სახელმწიფო მასშტაბით ბატონო მირა მოგახსენებ ბატონო თუ შეიძლება რუსთავის და თქვენი ოლქის პრობლემებს რომ დაუბრუნდეთ უფრო სწორი კლიანი კლასელებმა ამ ექსკურსიაზე რაც მომივიდა და ის კლასი არის მომსწრე იმის რომ მე გადავიხადე ამ ყველაფერში ამდენი და ამდენი თანხა აი ეს არის საყოველთაო დაზღვევაზე რაც მინდოდა სამწუხაროა სუბიექტური კაზუსი რამ განაპირობა ეს ვისაუბროთ პრობლემების გადაწყვეტაზე აი როგორ გადავწყვიტოთ პრობლემა მე თავაზობ თქვენ რომ ზუსტად მექანიზმებზე ვისაუბროთ, ამაში გავმართოთ დებატები. დღეს სამწუხაროდ ბიუჯეტი არის ბიუჯეტი და მისი ბიუჯეტის მიღების მისი ხარჯვის პროცესი არის გაუმჭვირვალე, ჩემო ბატონო, და აუცილებელია თვითონ მერია მიზრუნოს იმაზე, რომ ეს პროცესები დახადოს გამჭვირვალე. რა თქმა უნდა, ბიუჯეტის ფორმირება უნდა მოხდეს პროგრამული ესე იგი პროგრამებით. და არა ის რომ გაწერილი იყოს რაღაცა ზოგადი პუნქტები, ხარჯები და მერე გადაწყვეტილება მიიღოს ადმინისტრაცია. საკრებულოს დროს ბიუჯეტის ფორმირების პროცესში ერთხელ დასწრები ხარ. რატომ არ დასწრები ხარ? შესაძლებელია სრულიად ღია, გამჭვირვალე ერთი მოქალაქე მე დავწრებიო. რატო არ ისწრებით? რატო არ ისწრებით ბატონებო? იმიტომ არ ისწრებით რომ ვიღაცის ერთი კაცის კეთილი ნება არის თქვენი ინტერესები როცა ონკოლოგიური ავადმყოფია ამირან და ბატონო ვახტანგ რატო არ ესწრებით ბიუჯეტის ფორმირებას როდესაც საკრებულოს ზაობა გააჩნია გინდა გიპასუხო მე მივმართე რამდენიმეჯერ ქალაქის მერიასაც საკრებულოსაც ჰქონდა საპროექტო წინადადებები ჩემი არასამთავრობო ორგანიზაციის ბიუჯეტთან დაკავშირებით არა მე გეუბნები თქვენ ბიუჯეტზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი. მე მქონდა ზუსტად პროექტების და პროგრამების ინიცირების ესე იგი იდეა და მოქმედება ამ მიმართულებით. სამწუხაროდ არც ერთხელ რამდენჯერაც მივმართე მე რუსთავის მერიას და საკრებულოს, სამწუხაროდ არც ერთხელ არ იქნა დაინტერესებაც კი ამ მიმართულებით. არ გამოგეხმაურა. და რატომ უნდა ვაკეთებდე ერთხელ მე შეხვედრაზე ერთ-ერთმა ამომრჩეველმა მითხრა, როდესაც გავაცანი პროექტები, რომელსაც ვახორციელებ სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ბოლო პროექტი ჩვენ განვახორციელებთ ზემო რაჭაში, ყველასგან მიტოვებულ რეგიონში. და ყველაზე ცუდ მდგომარეობაში თვით მმართველობას ჩავდე ონის ბიუჯეტი რომლის მილიონ რაღაცა არის რა ონის ბიუჯეტი მე დანარჩენი ტრანსფერები მოდის რაღაცა ანუ ძალიან დაბალ ბიუჯეტიანი მუნიციპალიტეტია ონის მუნიციპალიტეტმა გამოყო ფაქტობრივად თანხები ჩვენი პროექტის დაფინანსებაში წილობრივი მონაწილეობით იღებდნენ კომპანია კნაუფი ონის მუნიციპალიტეტი გაეროს განვითარების პროგრამა გლობალური გარემოს დაცვითი ფონდი ანუ თანამონაწილეობით იქ გაკეთა ძალიან კარგი საქმე 8 ოჯახს დაუმონტაჟეთ ენერგოეფექტური ტექნოლოგიები მათ შორის ჰელიოსისტემები დაურემონტეთ ონი არის დაურემონტეთ ასე შემდეგ მოაწყვეთ ახალგაზრდული ოფისები 10 მილიონი არა მე რისი თქმა მინდა მეუბნება ეს ამომრჩეველი რომ კაცო 400 კილომეტრის დაცილებით რომ მიდიოდიო აგერო ჩვენს ქალაქში გაიგეთებინა ეგ და მასეთი პროექტებიო ვერ ვაკეთებ მასეთ პროექტებს იმიტომ რომ რუსთაველებს რუსთავში არ დაედგომება სწორედ ამ ნეპოტიზმის გამო ჩემო ამირან
ისინი იძულებული არიან ეძებონ გზა ან სხვა რეგიონებში, ან თბილისში, ან ბათუმში, ან სხვა რეგიონებში, ან საერთოდ დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ საზღვარგარეთ. აი ეს არის უბედურება. აქეთკენ მიყავს. მე მინდა რომ დავუბრუნდეთ მე-7 იმ ოლქის პრობლემებს, სადაც თქვენ კენჭს იყრით რეალურად. ჩვენ განვიხილეთ ასე თუ ისე სარდაფის საკითხი, ასევე პრობლემაა და ჩვენ აღნიშნეთ კიდეც რომ დაურეგისტრირებელი ფართები არის პრობლემა და საუბრობდნენ კიდეც ეს ადამიანები. ამ კუთხით რა გეგმები აქვს მმართველს და თქვენ როგორ აპირებთ კეთილი, კონკრეტულად? ჩვენ უკვე აქტიურად ვახორციელებთ ამ პრობლემების იდენტიფიცირებას ინდივიდუალურ დონეზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ეს არის ინდივიდუალური, ყველა შემთხვევაში სამართლებრივი ასპექტები და მოტივები სხვადასხვა დონეზეა გადანაწილებული, ამიტომ ჩვენ ბატონ ირაკლი ტაბაღუასთან ერთად გუნდი, როგორც კი სამუშაო რეჟიმში გადავალთ, შევქმნით სპეციალურ კომისიას, რომელიც ინდივიდუალურად მიუდგება ამ პრობლემების გადაჭრას. ანუ ჩვენ უკვე გვექნება მზა ბაზა. ეს კომისია აქამდე რატომ ვერ თუ შეიძლება თავრობაში აქ მე პასუხისგებლობას ვღებულობ, როგორც მოქალაქე ამირან ჯანჯღავა, როგორც საკრებულოს მაჟორიტარობის მანდატის მომპოვებელი ამირან ჯანჯღავა და როგორც რუსთაველი ამირან ჯანჯღავა. შესაბამისად, ის რასაც ვფიქრობ, მე უკვე მანდატი უკვე მოიპოვეთ? მომპოვების მოიპოვეთ უკვე მანდატი? არა, მე თქვი მომპოვებელი. ეს საკითხავია თქვენ მანდატს მოიპოვებთ თუ არა? ეს მოქალაქეება უნდა გადაწყვიტოს. თუ გაყალბებას აპირებთ, ბარემ ესეცა თქვით. ძალიან გთხოვთ, შეურაცხყოფ არა, თქვენ ახლა ბრძანეთ მანდატის მომპოვებელიო. ესე იგი მოიპოვეთ ეს მანდატი. არა, მომპოვებელი გულისხმობს გრამატიკულად დაგიხსნით. მანდატი ჯიბეში გაქვთ, ასე მომპოვებელი არის ადამიანი, რომელიც ეტაპ პროცესებს გაივლის იმისათვის და ბრძოლობს, რომ მიიღოს ეს მანდატი და ბუნებრივია თითოეული ჩვენგანი ბრძოლობთ იმისათვის, რომ ეს მანდატი თქვენ ეთყობა დაპირებები გაქვთ ძალიან დიდი ქართული ოცნებიდან და ხელისუფლებიდან იმ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებით და უკვე თავი ქუჩში გონიათ. ასე არ იქნება ბატონო ამირა. არავითარ შემთხვევაში ბატონო. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით ძალიან მწვავე ოპონენტები და ყველას პრობლემურ საკითხზე მე თქვენ მოგთხოვთ ციფრებს და დასაბუთებას. კეთილი მზად ვარ გიპასუხებით, არგუმენტირებულად. თქვენ თავს ქუჩში ნუ მოიაზრებთ. არავითარ შემთხვევაში ბატონო ვახტანგ, ეს არის მოქალაქეების სუბიექტური გადაწყვეტილება, რომელზეც მე ზეგავლენას არ ვახდენ. არავითარ შემთხვევაში არ ვერევი. თქვენი მოქმედება და თქვენი სიტყვები ადასტურებს. ბატონო ამირა, თქვენ პარტიას რა ხედვა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით? თქვენ შეხვედრილ ხართ ამ ადამიანებს და ზუსტად იცით რა პრობლემები ძალიან მარტივი არის ჩვენი ხელისუფლების მოშლის შემთხვევაში ჩვენ ამ ხალხს გადაუწყვიტავთ მსგავს პრობლემას. გადაუწყვიტავთ რომ ჩვენ შევზღუდავთ იმ პრემია დანამატებს, ჩვენ გავაქრობთ ვიღაცის ჯიბეებიდან შესაბამის გავსრულებს პრემია დანამატებს გავაქრობთ და დასაკანონებელ ფაქტებს ვიღაცის ჯიბეებიდან გავაქრობთ მეთქი აღებულ ფულებს. რაც შეეხება ხო ადამიანს არ უნდა იყოს ის ბატონო ამირა რომ მე რომ აქ ხელფასი დასაკანონებელ ფაქტებზეა საუბარი ამირა შეგახსენებთ რომ თემიდან დევიაცია არ განვიხილავთ ხო აი დასაკანონებელი ფაქტების აღმოფხვას როგორც ხედავთ ამაზეა რომელიც თქვენ დროს პრობლემური იყო არის შესაბამის სამსახური არსებობს რომელიც ჩვენი მოსვლის შემთხვევაში ჩვენ მოვიწვევთ იმ სამსახურს აიზომება ეს ფაქტები შესაბამისად რომ სამსახურს გულისხმობთ შექმნით სამსახურს არა ჩვენ არაფერს არ შექმნით ხალბატონო არის სამსახური ამზომველების სპეციალური სამსახური რომელიც იზომება კვადრატულობაში და იმ სანტიმეტრებში ეს ფართები, დევნილების ფართები ეს მე-7 მიკრონში რაც ბრძანის ისა და ამას უნდა გარკვეული რაღაც პროცედურა. არა და ის რომ რამოდენიმე თვეა და ის. არა, ამას ასე ვთქვათ ლაკონურად და სამართლებრივ ჭრილში ქვია კომისია, რომელიც საკრებულომ უნდა შექმნას და ჩვენ ერთ აზრზე ვართ აი ამ მიდგომასთან დაკავშირებით. ჩვენ ერთ აზრზე ვერ ვიქნებით ბატონო, იმიტომ რომ კარგით, ერთ-ერთი და რამდენიმე ადამიანმა ბატონობა ჩვენთან სატელევიზიო საუბრისას ახსენა რომ მოეხსნათ სოციალური დახმარებები. ერთის მაგალითი გასაგები ერთის მაგალითს მინდა რომ ვისაუბროთ დამატებითი შემოსავლის გაჩენის შემდეგ ეს თანხა არც მეტი არც ნაკლები გულისხმობს 100 ლარს მას შეუჩერეს სოციალური დახმარება. მე მაინტერესებს თქვენი უფლებამოსილების ფარგლებში რისი გაკეთება შეგიძლიათ ამ ადამიანებისთვის? ამ პრობლემის შესახებ ასეთ რაღაცას ვიტყვი 2015 წლამდე სოც აგენტი თვითონ სუბიექტურ მოსაზრებას შეფასებას უთავდა ამ აპლიკაციას დიახ და შესაბამისად აგზავნა პროგრამაში ანუ პროგრამა წყვეტდა ახალი მიდგომების და კანონმდებლობის თანახმად უკვე ბენეფიციარი პოტენციური ბენეფიციარი თავად შეავსებს აპლიკაციას და გადააგზავნის მოთხოვნას თუმცა აქ იქნება კეთილსინდისიერებაზე დაფუძნებული რომ მან არ უნდა მოიტყუოს სარეიტინგო ფულების დიახ აი უყურეთ რა ხდება 57000 ქულამდე იყო ფულადი
მიღები ბენეფიციარი. ეს ქულა უკვე 65,000-მდე ავიდა, რამაც ავტომატურად პროპორციულად შედეგი გამოიწვია და გაიზარდა 31,000 ბენეფიციარი. ანუ ჩვენ დამატებით უკვე ყავს 31,000 ფულადი მიმღები ბენეფიციარი და 65,000 ქულის შემდგომ უკვე ჩვენ ყავს ადამიანები, რომლებიც სხვა მატერიალურ დახმარებებს, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო დახმარებებს ღებულობენ. შესაბამისად, ეს მწვავე საკითხი, რომელიც დღის წესრიგში დგას, ჩვენ აუცილებლად ეფექტურად უნდა გავაგრძელოთ ამ საკითხზე მუშაობა და გადავჭრით. აუცილებლად ამირას ერთ ნაწყენია მოიწო. დიახ, მოგახსენებთ. დაიღალა რა ეს ადამიანები დაიღანენ მოუხსნიან არა უკაცრავად რა. ბატონო ამირან, თუ შეიძლება არ შეიძლება ეს სტუდიიდან გასვლა. რა მიზეზით ტოვებთ გადაცემას? ჩემთვის გაურკვეველია მიზეზი, რის გამოც დატოვა სტუდია ბატონმა ამირანმა. იმედი გვაქვს რომ დაგვიბრუნდება. იმედი გვაქვს რომ დაბრუნდება. შეიძლება გაგცეთ პასუხი? უბრალოდ რაღაც პირადი გასაგებია, მე საკითხს დაუბრუნდეთ და შემოგვიერთდება, ოდნავ მოგვიანებთ. ბატონო ვალერი, სოციალურად და უცველი მოსახლეობაზე საუბრობდით, დიახ. კითხოზე გაგცემთ პასუხს. დაიღალა ეს ხალხი, მოუხსნიან, მერე ისევე მივლენ უმოწმებენ სოფლებში, რეგიონებში, თლიან საქართველოში ეს პრობლემა რა. და გეუბნებით, რომ იყენებენ პოლიტიკური ნიშნით. თუ აძლევ ხმას ქართულ ოცნებას დაგენიშნება ეს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მე თუ ვარ ქართული ოცნების მხარდამჭერი, მივიღებ სოციალურ დახმარებას, თუ არ ვარ მხარდამჭერი, მომეხსნება ეს დახმარება. მოძრაობის დროსაც შენ იყავი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, შენ ქონდა დახმარება, ასევე ეხლაც გზელდება ეს ყველაფერი. ბატონო, თქვენ მართალი გუნდის წარმომადგენელი ხართ და შეგიძლიათ რომ გასცეთ პასუხი. თავისთავად, რა თქმა უნდა, ვალერ არ მიწყინო, მიუხედავად ჩემდამი მეგობრული ახალგაზრდული სიმპათიებისა, მეგობრული დამოკიდებულებისა, მე ვერ დავითანხმები შენს მოსაზრებას. ეს არის ძალიან დაუდასტურებელი და არაზუსტი არგუმენტი, ფაქტიც. მე შეიძლება ყველას აქვს სუბიექტური პოზიციის ხედვის განვითარების საშუალება, მაგრამ როგორც მმართველი გუნდის წევრი, მე არ ვითანხმები ამ მოსაზრებას და სრულიად შერჩევითობის მიღმა ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სამართლებრივად ეკუთვნის, აკმაყოფილებსარეიტინგო ქულებს და ასე შემდეგ, ისინი ღებულობენ. ყველაზე დიდი უსამართლობა ამ საკითხში რა. ძალიან დიდი უსამართლობა ყველაზე სოციალურად დახმარების პროგრამას გულისხმობთ. რა თქმა უნდა და ხალხი მე თვითონ ადამიანები არიან გაურკვევლობაში. ჩემი მეზობელი როცა თანაბრად ცხოვრობთ მე და ეს ადამიანი მე რატო ვიღებ ეს ადამიანი რატო არ იღებს? არის მე იწვევს ეს კონფლიქტს ერთ გაუგებრობას და ერთ იმას. თქვენ კაი ადამიანებო თუ შეიძლება აღწერეთ ერთხელ და სამუდამოდ ეს ადამიანები ნორმალურად და მიეცით ეს დახმარება გქონდეთ ყველა. ჩვენებო წინადადება. ბიუჯეტი რამდენად მისცემს, ან მოგცემთ თქვენ თუ გაიმარჯვებთ ამის საშუალებას, რომ ჩვენ ყველანაირად ვეცდებით რომ ეს დაუკმაყოფილოთ ხალხს ეს მოთხოვნა რა. ბიუჯეტს როგორ გაანაწილებთ? გაქვთ დათვლილი ბიუჯეტი და შესაძლებელია რომ ყველაფერია შესაძლებელი. სოციალური დახმარებები. პირველ რიგში არის ეგ პრობლემა მოსაგვარებელის. ერჯერად დახმარებას გულისხმობთ თუ ყოველში? არა, ერჯერად არა, ეს უნდა აი მე გეუბნებით რომ იმ ადამიანს დღეს რო აქვს, ხვალ რატო ერხნება, რა შეიძლება, რა იყიდა, ამნაირო მოუხსნეს. თქვენი აზრით კონკრეტულად რა თანხა უნდა იყოს? რომელიც ყოველთვიურად უნდა თანხებში არ დამიტყუდა ეს არის აღსაწერი, ეს საკითხი უნდა აღიწეროს კარგად და მე გთავაზობ ზუსტად ადგილობრივი ხელისუფლება უნდა შექმნას ადგილობრივი კომისია, რომელიც გადაამოწმებს ზუსტად ასეთ ადამიანებს, რომლებსაც მოუხსნეს სოციალური დახმარება. თუ კი აღმოაჩენს ეს კომისია, ადგილობრივი კომისია, რომ ვიღაცას უსამართლოდ მოექცნენ, მაშინ ის უშუამდგომლებს ცენტრალურ ხელისუფლებასთან ოფიციალურად აი ეს კომისია და ქალაქის ხელმძღვანელობა უშუამდგომლებენ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, რომ ამ ადამიანს აღუდგინონ ან ხელახლა მოახდინონ მისი შემოწმება და აღუდგინონ სოციალური სარეიტინგო ქულების მინიჭება სწორად ხდება და განსაზღვრება. ზუსტად ამაშია საქმე, სარეიტინგო ქულების მინიჭება არ ხდება სამართლიანად და ეხლა ბატონი ამირანი ბრძანებს, რომ ესო თქვენი პირადი დამოკიდებულებაა, აგერ ოპონენტს ეუბნება. არ არის ასე, ამაზე ძალიან ბევრი ლაპარაკობს უკვე ეხლა ეს არ დაიმალება ბატონო ამირანი. ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს, უამრავი შემთხვევა გვაქვს უკვე ასეთი, ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს. კომისია ადგილობრივი ხელისუფლება დღეს არ იწუხებს თავს.
რატომ დაუპირისპირდება დაუშვათ და რატომ გადაამოწმებს ცენტრალური ხელისუფლების სტრუქტურების შესაბამის ესე იგი გადაწყვეტილებებს, ხომ? არ აკეთებს ამას. არა და ქალაქის ხელმძღვანელობა ზუსტად იმისთვის გვინდა ჩვენ რომ ჩვენი ინტერესები, ქალაქელების ინტერესები დაიცვას, ხომ? ამიტომ მე გთავაზობთ ადგილობრივ ხელისუფლებამ შექმნას ეს კომისია, პირიქით მიეხმარება ცენტრალურ ხელისუფლებას იმ გაუგებრობების აღმოფხვრაში, რასაც ადგილი აქვს დღემდე. ბატონო ვახტანგ, უნდა დაგეთანხმოთ, ვეთანხმები. მონიტორინგი ამჟამად დაწყებულია, მიმდინარეობს იმაში გეთანხმებით, რომ კომისია ჩვენს ხედვაშიც და პროგრამაშიც გათვალისწინებულია და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ამ თვალსაზრისით მეთოდური თანხმედრაა, აუცილებლად უნდა გადამოწმდეს ის სოციალური ბენეფიციარები, ვისაც არაკეთილსინდისიერად ან გარკვეული ლაფსუსის გამო მოეხსნა ეს სოციალური დახმარება და აქვე წეღან აღვნიშნე, რომ ეს პრობლემა ნაწილობრივ იყო განპირობებული იმით, რომ 2015 წლამდე სოციალური მუშაკი წყვეტდა თვითონ სუბიექტურ დანარჩს. და ამან განაპირობა ამას იქით თავად ბენეფიციარობის მომთხოვნი პოტენციური ბენეფიციარი შეავსებს განცხადებას და შესაბამისად აღწერს თავის სოციალურ მდგომარეობას. ბატონო ამირანი ჩამოგვერცდა ამასობაში სასიამოვნოა. კარგით, ბატონო ამირან გასაგებია სოციალურ დახმარებებზე ვსაუბრობდით, სურთ ამ კუთხით რომ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ, მოგცემთ მე ამის საშუალებას. რამდენად სწორად ხდება სარეიტინგო ქულების მინიჭება, განსაზღვრა და აი ამ საკითხთან დაკავშირებით ვსაუბრობდით და თუ გაქვთ პოზიცია რომ დააფიქსიროთ. ვისაუბრებ, ეხლა წეხან ქალბატონმა მეშვიდე ამიგროვნა ქალბატონი ელვარაგარო თბილისში ჩავდიოდი 100 ლარის გულისვისო და რაღაც დამერიცხა ისნახავდა ის სოციალური შემწეობა. ბატონო ამირა თქვენ ბრძანეთ რომ რაღაც 57,000 გულა არის შესაბამისად გაიზარდა 65,000-მდე. გაზარდა 65,000, მაგრამ აი ამ 65,000 და 57,000 რომ მიიღოთ, ხო? შესაბამისად ბევრი ბერკეტების გადავლა უწევთ თვითონ მოსახლეობას და რატო? აი სოციალურ დაუცველით აგენტი, ეგრეთ წოდებული აგენტი მიდის, ხო? ადამიანი უნდა იყოს გაპარტახებული, ხო? ანუ საწოლის არ უნდა კონდეს რომ მას ქულები მიენიჭოს. მას თუ უდგას ელემენტარულად ფერადი ტელევიზორი, ის შემოიფარგლება სხვა რამეში. რა თქმა უნდა. მას თუ ვიღაცამ რაღაცა აჩუქა, უბრალოდ ელემენტარული მაგნიტოფონი, იმაზე ქულა მოემატება. პარკეტი თუ დაუფიქსირეს. აღახარა ღმერთმა და მსგავსი რაღაცები რო ხდება ზუსტადაც, ხო? ეს სასაცილოა ბატონო ამირან. ეს კონკრეტული ფაქტებია. ბატონო ამირან, გასული იყო, მე ხო დავაფიქსირე პოზიცია, რითი იყო ეს პრობლემა გაპირობებული. სოცაგენტი დამატებით ურთავდა სუბიექტურ ჩანართს, რაც მე პროგრამაში, ანუ პროგრამა წყვეტა ავტომატურად. მე ბევრი მინახია. შეიძლება ამოქმედდეს ის, რომ თავად შეავსებს ბენეფიციარი. უკვე მე როგორც ვიცი ეს ამოქმედებულია, დაწყებულია და ბენეფიციარს, ანუ ვინც არის სოციალური მასედემ მსგავსი ოჯახში არ მოხდა რა არავის რომ ბენეფიციარს შეემსოს თვითონ. ამაზე მსგავსი შემთხვევა რომ თავად ბენეფიციარს ჯერ მე ამ ფაქტს ვერ დაგიდასტურებ, თუმცა იმ ფაქტს დაგიდასტურებ, რომ ძალიან ბევრმა ეს თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ კიდევ ერთხელ ხაზგასმით რომ საჯარო ინფორმაცია, ძალიან ბევრმა ხელთავიდან განახლებაზე განცხადება შეიტანა, ზუსტად იმიტომ რომ ცვლილებები მოხდა ქულების სარეიტინგო ქულების შეფასებასთან დაკავშირებით, ცვლილებები მოხდა მიდგომებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ზუსტად ეს მიდგომა, რომ სოცაგენტის მხოლოდ სუბიექტურ იმ ლოკალურ შეფასებაზე აღარ იქნება ჩართულობა, ანუ ბენეფიციარზე გადავა მთელი ორიენტირი და მორგებული იქნება ეს პროგრამა ბენეფიციარის. მომისმენთ უკაცრავად და ქალბატონო მოგიწოდეთ. ბატონო ამირან, აი ზუსტად ის მინდა რომ ქალბატონო მახსენე რომ 100 ლარის გულში თბილისში ჩავდივარო. და მომისმენთ სოციალური შემწეობა, ხო? რას იღებენ? მე მგონი თუ არ ვწდები 60 ლარია თუ რაღაცა ოჯახის უფროზე და შემდეგზე რაღაც გარკვეული რაღაც თანხა ისიც, ხო? და 100 ლარის გულისთვის მოუხსნეს შემწეობა. იმ ქალბატონს ცალითვალი არა, გეთანხმებ. იცნობ თქვენ იმ ქალბატონს 12 კვადრატული ამისი საცხოვრებელი. აი ვინც ქალბატონი. და ორჯერ ვიყავი სამწუხაროდ ქალბატონ ალდონა კანკავასთან მისული და ცუდია რომ ვერ გამიხსენა, ან არ გამიხსენა. რაც შეეხება ამ საკითხს არ გაურბივარ ამირან, მე ხო არ გეკამათებით ცალსახად გას ის დღის წესრიგში რომ გარკვეული ხარვეზები, ლაფსუსები იყო სოციალური პროგრამები. იყო კი არა არის. კი ბატონო. იყო, არის და ზუსტად ამ მეთოდური აღმოფხვის პროგრამა გაგვაჩნია ჩვენ, რომელზეც ვსაუბრობთ და მიდგომებით მეთოდურად ეს ყველაფერი დღის წესრიგში აღმოიფხვრება. ხშირად ვისმენთ რა დაიწყო გეგმაშია ესეა. ვამუშავებთ. ხო, დამთავრებული ბატონო ამირან. ხო უნდა იყოს არა? გასაგებია. საინტერესო არის პენსიონერების მიმართ დამოკიდებულებაც, ეხლა
საარჩევნო კამპანია მიდის და რიგი პარტიები პირდებიან პენსიონერებს, აი ზოგი ამბობს 50 ლარს მოგიმატებ, ადგილებზე მერია გამოყოფს თანხასო და მოგიმატებთ 50 ლარსო, ზოგი 100-მდეც კი ავიდა უკვე. Ну, ეს როგორია, იცით, აი, არ ვიცი, ხალხს როგორ ატყუილებენ, აი, როგორ კადრულობენ ასეთ რაღაცას. ჯერ ერთი საპენსიო უზრუნველყოფის საკითხი ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივაა და მისი კომპეტენციის ქვეშაა და თანაც რომ ეუნები მოსახლეობას, რომ ყველას მოგიმატებთ 50 ლარსო, ყველა პენსიონერი ერთ მდგომარეობაში ხომ არ არის. საქართველოს აქვს თუ არ პროგრამაში. ყველა პენსიონერი ხო ერთ მდგომარეობაში არ არის. მას ხომ უნდა შემოწმება, იდენტიფიცირება საჭირო იმ პენსიონერებისა, რომლებიც უკიდურეს დღეში არიან და ასეთი პენსიონერები საკმაოდ მრავლადაა. ზუსტად ასეთი კატეგორიის პენსიონერებზე შეიძლება გამონაკლისის წესით ადგილობრივმა ხელისუფლებამ გამოყოს გარკვეული ბიუჯეტი. ყველა პენსიონერს როგორ დააფინანსებენ, ისედაც მწირი ბიუჯეტები. თქვენ იცით რომ თვითონ სისტემა დაფინანსებისა, ბიუჯეტირებისა ქალაქის არის აბსოლუტურად უგვანო, იმიტომ რომ ცენტრალური ხელისუფლება 70 დაახლოებით 70% აძლევს ტრანსფერების სახით ადგილობრივ თვითმმართველობას. და 20% არის, ну, ზოგან 20, ზოგან 35, ზოგან 25% ზუსტად არის. ევროპული საქართველოს წინასაარჩევნო პროგრამაზე საუბრობთ, სავარაუდოდ, იმიტომ რომ 50 ლარიან მატებას თქვენი 30 ლარიან მატებას ბიუჯეტი როგორ გაქვთ გაწერილი, ანუ იკითხა ბატონმა ვახტანგმა და შეგიძლიათ თქვენ რომ პასუხი გასცეთ. ანუ პრინციპში არასწორია ორი მიზეზის გამო მე ვთქვი. ერთი რომ ეს არის ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენცია და პრეროგატივა. არ შეიძლება რუსთავში ერთი და იგივე მდგომარეობის პენსიონერი იღებდეს ერთ პენსიას და ზუგდიდში მაცხოვრებელი იგივე მდგომარეობის პენსიონერი იღებდეს სხვა პენსიას. ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი რამ და თანაც ყოვლად შეუძლებელია ჩვენ მოვატყილოთ მოსახლეობა და უთხრათ რომ ყველას მოგცემთ, ყველა პენსიონერს მოგცემთ 30 თუ 50 თუ 100 ლარიან დანამატს. შეუძლებელია ამის გაკეთება, ჯერ იდენტიფიცირებაა საჭირო, გამოვლენაა საჭირო იმ მოწყვლადი პენსიონერების, ასე ვთქვათ, კატეგორია უნდა განისაზღვროს და ზუსტად ასეთი მოწყვლადი კატეგორიის პენსიონერებს უნდა დაეხმაროს ადგილობრივი ბიუჯეტი. ისიც როგორც გამონაკლისის წესი. გასაგებია, ბატონ ამირა, ხელისუფლების კეთილინება იქნება. ეს ამ ხელისუფლებასაც შეუძლია. არ შეუძლია ამირა სამართლებრივად ეს ცენტრალიზებული პოლიტიკისა უნდა დასახელები დავარქვათ. ბატონ ამირა, თქვენი პარტია როგორ აპირებს 30 ლარიან ის გაფრანგული ფულები რაც აგაქვთ. ხო, ამ ხელისუფლებას. და რაც აგაქვთ, აი მე ვერ ხვდები ადამიანმა, ხო, როგორ უნდა, აი ზუსტად მე იქით მიყვავს საკითხი რა. როგორ უნდა აიღო იმაზე მეტი, ანუ ხელფასი გაქვს სიტყვაზე. გარკვეული რაოდენობის, ну, არ ვიყო სიმბოლურად 1000 ლარი, ხო? და იღებ 3000 ლარი. ანუ პრემია დანამატებს გააუქმებთ და 30 ლარიან დანამატს გააუქმებთ პენსიაზე. 4 მილიონია რაღაცა 70000 ლიტრი საწვავი დაიხარჯა რუსთავში. აი ესეთი ზუსტად ესეთ რაღაცები არ მოხდება და აქ რუსთავს იმისის რამდენი პენსიონერია ქალაქში იცით რეგისტრირებული ციფრები მაინტერესებს შესაბამისად თუ არ ვიცით ციფრები თუ არა გვაქვს მონაცემები როგორ შეიძლება არა თქვენი პასუხი მაინტერესებს თუ გაქვთ ინფორმაცია ჩემთვის ისიც საკმარისია ბატონო მინდა რამდენი არის გაფლანგული არა რამდენი პენსიონერია გიქნებით როდესაც თქვენ 30 ლარიან დანამატზე საუბრობთ უნდა დავითანხმო ბატონ ვახტანგს და ძალიან სწორი ხაზგასმა მოხდა რომ ამორალური საქციელიც კი ას წინასაარჩევნო ხმების მოპოვების გამო მანიპულირება ასეთ სენსიტიური თემებით მოვახდინოთ როცა ის შეუძლებელია. ეს არის ცენტრალიზებულად საკანონმდებლო. ამბობთ რომ დაპირება რომ მასაც გასცემს ევროპული საქართველო არის შეუძლებელი. მე ვფიქრობ მე ვეთანხმები ოპონენტებს და ვიტყვი რომ ეგ მარტო რუსთავში რო იყოს 30 ლარიანი დანამატი შეუძლებელია. ეს არ მოხდება და მართლა ეს არის წინასაარჩევნო სტრატეგია სამწუხაროდ რომელიც მუშაობს და მოქალაქეებზე ასე ვთქვათ მანიპულირებისთვის უპასუხოთ ოპონენტებს რომლებიც ასეთიად საუბრობენ რომ დაპირება არის ტყუილი და დაპირებად დარჩება. არ არის და ეს სავსებით შესაძლებელი არის. სავსებით შესაძლებელია მით უმეტეს. თქვენ არ იცით რამ ციფრი არ გაქვთ რამდენი პენსიონერია რა ბიუჯეტი ჭირდება კონკრეტული ციფრები არ გაქვთ თქვენ და შესაძლებელი ბუნებრივია მიწიერყოფაში ყველაფერი შესაძლებელია მაგრამ ციფრებით არ გაქვთ თქვენ ციფრებით თქვენ საუბრობთ მე რეალურად საუბრობ ბუნებრივია ციფრები ის უყუარი მიმდინარეობა რომელიც უნდა შედეგობრივად დაისახოს აი ზუსტად ეს 4 მილიონი რაც გაქვთ გაფლანგული
ხო? აი ეს სავსებით შესაძლებელია და სავსებით ყოფნის იმ პენსიონერს, ხო? მაგრამ რამდენი პენსიონერი არ ვიცით? სად არ ვიცით? ქალაქში რამდენი პენსიონერი? 19000. გასაგებია 19000 ეყოფა 4 მილიონი. ბატონო ჩემო, მომისმინეთ. არა, ასე გამოვიდა მარტივი ლოგიკა და არითმეტიკა. ხო, რა გინდა, გადანაწილება. 4 მილიონი გადანაწილება გასაგებია. ხო, გასაგებია თქვენი შესაძლებელია. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ბატონო ვახტანგს ვეთანხმები, არ უნდა ვისარგებლოთ იმით, რომ სამოქალაქო სექტორის გარკვეული ნაწილი ინფორმაციულ დონეზე ვერ არის გარკვეული, რომ არსებობს სამი სახელმწიფო შტო, რომელიც განკარგავს ქვეყანას, ეს არის საკანონმდებლო, სასამართლო და ადგილობრივი თვითმმართველობა, ხო? ადგილობრივი თვითმმართველობას არც ბერკეტი, არც სამართლებრივი კომპეტენცია არ გააჩნია, რომ მხოლოდ თვითმმართველ ერთეულში ცენტრალიზებული პოლიტიკის არიდებით მხოლოდ გაიზარდოს. ამიან ჩაგეკითხებით თქვენ როცა ორწუთიანი დრო გქონდათ მაშინ აღნიშნეთ რომ განახლებულ სოციალურ პროგრამებზე საუბრობდით. შეგიძლიათ რომ განმარტოთ რას ნიშნავს განახლება? მე ვიცი რომ 24%-ს ახორციელებს ხოცდები. ბატონმა ირაკლი ტაბაღუამ ჩვენი მერობის კანდიდატმა ძალიან კარგად ისაუბრა იმ სოციალურ პროგრამებზე, იმ 24 სოციალურ პროგრამებზე, რომელზეც უკვე სამუშაო რეჟიმში აქტიურად დაიწყება მუშაობა. სოციალური პროგრამების განახლებაში მე ვგულისხმობდი ზუსტად ერთ-ერთი იმ თეზის, რომ მხოლოდ სოციალური აგენტის მხრიდან არ მოხერხდება ასე რომ ვთქვათ შეფასება არსებული რეალობის ამავდროულად ძალიან საინტერესოა და შეიძლება ითქვას სოციალურ პაკეტადაც აღვიქვათ სტუდენტებთან მიმართებაში ბატონ გიორგი ბეგაძემ ძალიან ეფექტურად დაიწყო მოლაპარაკება თბილისის მუნიციპალიტეტთან და დღის წესრიგში დღეს განხილვის პროცესია შეიძლება ოპონენტმა კითხვა დასვას რატომ გაგრძელდა ასეთ რატო გაიწერა გრძელვადიან პერსპექტივაში თუმცა საჭიროა ყველა იმ სამართლებრივი წინაპირობის იმ მეთოდიკის დაცვა სტუდენტურ ტარიფთან რა ინიციატივები გაქვს? დიახ, ამაზე გვაქვს საუბარი. ზუსტად ბატონმა გიორგი ბეგაძემ ჯერ კიდევ როდის არა. ბატონ შორის ხალხის პარტიის ჩვენი ბლოკის ერთ-ერთი წევრის აქტიურობის შემდეგ მოხერხდა სწორედ ის ამბავი, რომ სახალხო ეს ვალმაში რა ქვია, სტუდენტურ ტარიფებზე ღიად საგრებულოში დაიწყეს უკვე ამაზე ფიქრი და მჟერმობა. დიახ. და სწორედ ამ სტუდენტურ ტარიფებთან დაკავშირებით მინდა ჩაგეკითხოთ, რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ ამ სტუდიაში ძალიან ხშირად გვიკამათია სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემთვის ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ზოგადად საწყისში აღნიშნე რომ ახალგაზრდობის განვითარება და ხელშეწყობა ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ჩვენი გუნდის, იმიტომ რომ თავობათა ცვლილის პროცესში უნდა გყავდეს ერუდირებული და ჯანსაღი საზოგადოება. სტუდენტები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტია. ბატონმა გიორგი ბეგაძემ, როდესაც წარადგინა ინიციატივა, რაც გულისხმობდა, ანუ თბილისიდან ფონიჭალის მონაკვეთიდან თბილისის მუნიციპალიტეტთან ჩვენი მუნიციპალიტეტი თანადაფინანსებით გაიღებს ხარჯებს იმ საწვავისა, რომელიც ამ ტრანსპორტს დაჭირდება, ანუ დაგრძელდება გზა ჩამოვა რუსთავში, გაგრძელდება ასევე სატრანსპორტო მარშრუტები თითოეულ უნივერსიტეტამდე, მაღლივამდე, ილიას უნივერსიტეტამდე და ასე შემდეგ, რაც უფრო კომფორტულს გახდეს სტუდენტებისთვის გადაადგილებას. ეს დღის წესრიგში მოლაპარაკება მიმდინარეობს თბილისის მუნიციპალიტეტის სატრანსპორტო სამსახურთან და უახლოეს მომავალში, როგორც კი საკრებულო უკვე ქმედიც უნარიანი იქნება და აქტიურ ფაზაში გადავა სამუშაო რეჟიმში, ეს ტარიფებიც უკვე აქტიურად ამოქმედდება. ბატონ ამირან, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს შესაძლებელია გაგეცინოთ და ამიტომ მინდა ჩაგეკითხოთ. უკაცრავად რა ბატონო ამირან და ხალბატონო მართლა სასაცილო ეხლა მსგავსი რაღაცა რასაც შესაუბრო ბატონო ამირან რა არ შეიძლება ეგეთი რაღაცეების ის რა არა გასაგებია თქვენი ზოგადად კი ბატონო არა მომისმინეთ გაივლის დღეები გაივლის აი ეს არჩევნებიც გაივლის ბატონო ამირან ხო ვინ მოვა საკრებულოში თქვენ მე თუ ის ხო ნახავთ ბატონო ჩვენ მე არ ვიცი თქვენი მოსვლის შემთხვევაში რა იქნება, მაგრამ ჩვენი მოსვლის შემთხვევაში ჩემი ეს პოზიცია ავტომატურად პასუხისგებლობას და ანგარიშვალდებულებას გაგულობს სტუდენტების სანამ ეს წუთს მოგცემთ იმისთვის, რომ ამ მომრჩეველს მიმართოთ, მინდა რომ მე-7 მიკრორაიონის კორპუსების მცხოვრებლების კიდევ ერთი პრობლემა გავაჟღარო, ეს არის დევნილების პრობლემა. ამ კორპუსში ძალიან ბევრი დევნილი ცხოვრობს და მათ აქვთ გარდა ეს დაურეგისტრირებელი ფართებისა 45-ლიანი შემწეობა აქვთ თუ არ ვცდები. რამდენად არის საკმარისი ამ 45 ლარით გაუმჯობესდეს მათი სოციალური ყოფა? ნებისმიერ თქვენგანთან მექნება შეკითხვა სურვილის მიხედვით შეგიძლიათ რომ იპასუხოთ თანმიმდევრობის ჩახედულია ამ საკითხთან მიმართებაში. თვითონ დევნილების ანდებით ბატონო ამირან და თქვენ ნახეთ რომ 45 ლარი როგორ ყოფნით.
თქვენ თვითონ გაიცით პასუხი. ითანამშრომლებთ წლების განმავლობაში მუსტროსთან ერთჯერად დახმარებებს გასცემთ ამ ადამიანებს. ეს ადამიანები გიყურებენ და მინდა რომ მათ თვითონმა თქვენგანმა დაპირების სახით გააჟღეროს. ძალიან სწორად შენიშნა ბატონმა ამირანმა ის რომ მეც ერთ-ერთი დევნილი ვარ აფხაზეთიდან და ჩემთვისაც ყოფითია და თანაზიარია ეს პრობლემა და ჩვენ საწყის ეტაპზე როდესაც პროგრამული თეზისები ჩამოვაყალიბეთ იქ თქვით რომ მჭიდრო და ეფექტური კომუნიკაციის შედეგად ეს გულისხმობდა ყველა ადმინისტრაციულ ორგანოსთან, ყველა ინსტიტუციასთან ეფექტური კომუნიკაცია უკვე არსებული გამოწვევების ეფექტურად გადაჭრის საშუალებამდე მიგვიყვანს. ბუნებრივია თქვენ კითხვაზე პასუხი დადებითია, ჩვენ ვითანამშრომლობთ ყველა შესაბამის ორგანოსთან, სამართლებრივია თქვენ წერთ პირობას რომ გაიზრდება შემწეობა. მე ვითანამშრომლებთ ვითანამშრომლებთ და სამართლებრივი ასპექტების გათვალისწინებით შესაძლებლობების ფარგლებში. ყველა იმ წინაპირობის გათვალისწინებით თუ კუთვნილობა კეთილსინდისიერად არის, ჩვენ აუცილებლად თანამშრომლობის შედეგად გავზით. თუმცა მე ამას დაპირების სახით არ გავცემ. გამარჯვების შანსები მინდა შეაფასოთ თქვენ ოლქში და შემდეგ უკვე 1 წუთი იმისთვის რომ მიმართოთ ამ მომრჩევლს. ბატონო ჩვენ არ გვეკითხებით დევნილების საკითხი. კი ბატონო, თუ გსურთ რომ დააფიქსიროთ პოზიცია. ქალბატონო ლინა გახლავთ ისევ ფედერალური ან ცენტრალური ხელისუფლების საკითხი. ამიტომ ამაზე მსჯელობა რას გააკეთებს ბატონი ამირანი ქართული ოცნებიდან ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე უხერხულია უბრალოდ ის ვერაფერს ვერ გეტყვით თქვენ თანამშრომლობა თანამშრომლობა შესაძლებელია შუამდგომლობის გაწევის კუთხით მე თქვენ მოგახსენეთ ყველა დევნილი ახლა ჩვენ ვიცით აქტიური დევნილებიც რომლებმაც გარკვეული საქმე რომლებიც დაკავდნენ გარკვეული საქმით აქვს ბიზნესი და შემოსავლებით საკმაოდ აქვს ახლა ის დევნილი და რომელმაც ვერ ნახა ეს საშუალებები და გაჭირვებულ მდგომარეობაშია სოციალურად დაუცველი ფაქტობრივად სოციალურად დაუცველ კატეგორიას განეკუთვნება მათი გათანაბრება პრინციპულად ჩემთვის მიუღებელია რა ისეთ ადამიანებს უნდა დავეხმაროთ ვისაც მართლა უჭირს და ვისაც მართლა სჭირდება დახმარება აქაც არის საჭირო მუშაობა რომ იდენტიფიცირება მოხდეს ქალაქში იმ დევნილებისა რომლებსაც მართლა უჭირთ და სწორედ ამათთან მუშაობით და ცენტრალურ ხელისუფლებასთან მუშაობით შეიძლება ერთობლივი გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. აი ასეთი სახის მუშაობაა საჭირო ასეთი ტიპის ბატონო ვალერი თქვენ თუ გსურთ რომ დევნილთა პრობლემებზე ისაუბროთ და ამ კუთხით ეს გაკეთებას გეგმავთ და შემდეგ 45 ლარზე რო არის ლაპარაკი ეს ადამიანები ესეთ გაჭირვებაში წეგანაც ხო ნახეთ ისტორიული იყო ეს ერთი ოთახი რო ქონდა ხო მე მგონი კი ბატონო აი სასაცილოა უბრალოდ ეს ადამიანები არიან მიტოვებული ყველა თქვენი კომპეტენციის ფარგლებში რის გაკეთებას შეძლებთ ამ ქალბატონისთვის იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით მეათე ოლქში ჩვენ ვეცდებით ყველანაირად რომ ამ ეს სასაცილო 45 ლარი შევცვალოთ და ცოტა მეტი მიიღოს ამ ადამიანებმა ადგილობრივი ბიუჯეტიდან დიახ ვეცდებით ყველანაირად ადგილობრივი ბიუჯეტიდან რა თქმა უნდა გასაგებია გამარჯვების შანსებს როგორ აფასებთ ბატონო ვახტანგ თქვენს ოლქში როგორ აფასებთ გამარჯვების შანსებს ჩვენი ბლოკი არის ორიენტირებული ხალხზე ზუსტად დაბალ შემოსავლიან და საშუალო შემოსავლიან ადამიანებზე ჩვენი საარჩევნო ბლოკი არის ორიენტირებული ახალგაზრდებზე სამართლიანობაზე ბიუჯეტის გამჭვირვალე ფორმირების მიმართულებაზე და იმ პროექტებზე რომლებიც აუცილებლად საერთაშორისო დონორების დახმარებითაც უნდა განვახორციელოთ, თანამონაწილეობითი პროექტები და პროგრამები უნდა განვახორციელოთ ქალაქში. სამწუხაროდ, ქალაქი ამ მიმართულებით არ აქტიურობს, არადა უდიდესი შესაძლებლობები აქვს. გაქვთ იმედი, რომ გაიმარჯვებთ? რა თქმა უნდა, მაქვს იმედი, რომ ჩვენი მოსახლეობა მისცემს ხმას ზუსტად იმ კანდიდატს, რომელიც ორიენტირებულია ხალხზე. ბატონ ვალერი გაქვთ გამარჯვების იმედი თქვენს ოლქში რომ გახდებით მაჟორიტარი? ძალიან დიდი, სხვათა შორის. რა გაძლევთ ამის იმედს შეგიძლიათ? დიახ, რამაძლევს და გეტყვით. ბრძანდებოდნენ ხელისუფლებაში ბატონები, ბრძანდებიან ხელისუფლებაში ბატონები და ხალხი ხედავს, რომ არაფერი არ გაკეთა მათ სასიკეთოდ. ჩვენ პატრიოტთა ალიანსი ვეცდებით ყველანაირად, რომ ამ ხალხის მდგომარეობა გავაუმჯობესოთ. და მე მიმართავ რა თქმა უნდა, ყველა იმ ჩემ მეგობარს მერვეში და მეშვიდეში და მთლიანად რუსთავში ხარი დაუჭირეთ პატრიოტთა ალიანსს და შემოხაზეთ რუიანი. მაგით.
გასაგებია. ბოლოს შეაფასოს მართლმა გუნდმა გამარჯვების შანსები. ბატონო ამირან, თქვენ როგორ შეაფასებთ გამარჯვების შანსებს? გაქვთ იმედი რომ გაიმარჯვებთ მეათეულში? გავიმარჯვებთ. ჩვენ ევროპული საქართველო გვაქვს ამის იმედი. თქვენ არის საფუძველზე. თუ მსგავსი რაღაც შარევები არ მოხდება დღევანდელი ხელისუფლებით. იმ შემთხვევაში თუ არჩევნები არ გაყავდება, როგორც თქვენ ამბობთ, ევროპული საქართველო გაიმარჯვებს? აუცილებლად. აუცილებლად და ეს 22 ოქტომბერს დაისახება ყველაფერს. და ბოლოს მართლმა გუნდმა ბატონო ამირან თქვენ შეაფასეთ გამარჯვების შანსები თქვენი ოპონენტების ფონზე. კეთილი. მე იმედს ვიტოვებ რომ როგორც ყოველთვის ჩვენი სამოქალაქო სექტორი მიიღებს ძალიან ობიექტურ ჯანსაღ გადაწყვეტილებას ის დაეყრდნობა კანდიდატების და ზოგადად კვალიფიციური გუნდის იმ მთავარ მახასიათებლებს რაც საჭიროა კეთილსინდისიერება, კვალიფიციურობა, გამოცდილება და რაც თავია ქალაქზე სიყვარული. შესაბამისად ჩვენი გუნდი სწორედ აი ამ ფორმატშია ფორმირებული და ეს ავტომატურად გულისხმობს იმას რომ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ გავიმარჯვებთ ამ არჩევნებში. გასაგებია და ბოლოს ბატონებო თქვენ გაქვთ ერთი წუთი იმისთვის რომ მიმართოთ ამ მომრჩევას მოუწოდეთ 21 ოქტომბერს არჩევნებზე მოსვლისკენ დავიწყოთ. ბატონ ვახტანგ, თქვენგან დავიწყოთ თქვენი დრო 1 წუთი. მე მინდა მიმართო ჩვენს ამომრჩევლებს მე-7 მე-7 და მე-8 მიკრორაიონებიდან. რუსთაველებს მთლიანად, რომ ჩვენ ვნახეთ წინა ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ვაჟკაცობები, წინა ხელისუფლების საქმეები, ჩვენ ვნახეთ ახლანდელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, საქმეებიც, ეხლა ჯერი თქვენზეა, გააკეთეთ არჩევანი იმ ძალაზე, რომელიც ორიენტირებულია ხალხზე, დაბალი და საშუალო შემოსავლიან ადამიანებზე, რომელიც ორიენტირებულია სამართლიანობის დამკვიდრებაზე. ერთსულოვნებით ჩვენ გავიმარჯვებთ. 38 სახალხო ხალხის ერთსულოვნება. თქვენ შეგიძლია კიდევ 18 წამი გამოიყენოთ, თუმცა თქვენი სურვილია ბატონ ვალერი, თქვენი დროც 1 წუთი თუ შეიძლება მიმართეთ ამ მომრჩეველს. მიმართავ ამ მომრჩეველს, მე-8 მე-7 ამომრჩეველს და მთლიანად რუსთავის ამომრჩეველსაც. მხარი დაუჭიროთ პატრიოტთა ალიანსს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში მე და შემოხაზეთ რვიანი. ჩვენ გვპირდებით, რომ ყველაფერი ეს პრობლემები, რაც არსებობს, რაზეც ვისაუბრეთ აქ სტუდიაში, ყველაფერი მოგვარდება, ყველაფერი იქნება კარგად. დიდი მადლობა და ყველას გირჩევთ, რომ მიბრძანდეთ არჩევნებზე და დააფიქსიროთ თქვენი აზრი. მადლობთ. დიდი მადლობა, ბატონო ამირან. თქვენი დროც 1 წუთი. მე მიმართავ ჩვენ ამორჩევლებს, რომ შემოხაზონ ნომერი 2 და ჩვენ ვიქნებით იმის გარანტი, რომ მსგავსი დღეს რაც ხდება ამ წლების განმავლობაში მსგავსი რამე არ მომხდება. მე ამით შემოვიყვანე. 46 წამი კიდევ გაქვთ რომ გამოიყენოთ ბატონ ამირა. მე ოპონენტებისგან განსხვავებით, ჩემს რუსთაველებს არ მიმართავ შემოხაზონ კონკრეტული პარტია, ეს არის თქვენი სუბიექტური გადაწყვეტილება. მე გთხოვთ უბრალოდ როგორც მოქალაქე, თქვენი სამოქალაქო უფლება აქტიურად გამოიყენოთ, მიბრძანდეთ არჩევნებზე. ჯანსაღი ანალიზის შედეგად დააკვირდეთ კანდიდატებს, დააკვირდეთ საარჩევნო პროგრამებს, დააკვირდეთ იმ გუნდს, რომელიც თქვენ წინაშეა წარმოდგენილი და ამის შემდგომ მიიღოთ გადაწყვეტილება. მე მოგმართავ თქვენ როგორც თქვენი მეზობელი, როგორც თქვენი ოჯახის წევრი, მე მოგმართავ თქვენ როგორც თქვენი ბევრი შვილის მეგობარი, როგორც ახალგაზრდა, როგორც ეროვნულად იმ ისტორიულ ღირებულებებზე და ფასეულობებზე აღზრდილი ადამიანი, რომელსაც აქვს განცდა იმისა, რომ ქალაქში ჩემს ახლ და გვართან ასოცირდებოდეს პროგრესული ცვლილებები, მზაობა გამაჩნია ყველანაირი, პასუხისგებლობის განცდა გამაჩნია ძალიან მაღალ დონეზე და იმედს ვიტოვებ, რომ 21 ოქტომბერს მოსახლეობა ძალიან მაღალი აქტიურობით, ობიექტური ანალიზით და ჯანსაღი შეფასების ფონზე მხარს დაუჭერს იმ კონკრეტულ პარტიას, რომელიც მას მიაჩნია. თქვენი დრო ამოიწურა. მეათე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატები იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. გადაცემა არჩევნები 2017 დასრულებულია. გმადლობთ რომ გვიყურებთ. შევხვდებით 4 შაბათს ტრადიციულ დროს ამ სტუდიაში 21 საათსა და 30 წუთზე. ნახვამდის.